პატარა მოფროუდე სივრცე გავაძლე რა საზღვარგასთან ერთად რომ მაღალი მანქანით ვიდიხარ სადღაც უნდა გაბოდიალდე ყველა ვარიანტში და მე ვიყავი პირდაპირ ეგრევე გასაბოდიალებელი თან ძალიან მაინტერესებს უბრალოდ მაინტერესებდა თოლზე როგორ გავივიდა ეს ავტომობილი და გუშინ თენგო ვნახა რომ არ ძალიან ბევრი თოლი უნდა ყოფილიყო თუმცა აღმოვაჩინეთ რომ თოლი არ არის ამიტომ გვაქვს საკაიფო ტალახი რომელშიც ესე სპეციალურად ცენტრი დავიჭირე და ყველაზე ჩავარდნილი ადგილი სადაც არის იქ მივდივარ გაზზე ფეხის დაუდგმელად აქამდე ჩამოვგვერდით ეხლა ვნახოთ თუ წავალდგინე წინ თან ეს არის რა ქვია ზამთრები უყენი ამ მანქანას და მეთქი აი წავალ საძმოსთან ერთად თოლში გავიბოდიალებ თქო და თოლი არ არის მაგრამ ბიჭო აი ძალიან ისე ამ კლასის მანქანისთვის ზედმეტად თავდაჯერებულად გზნობ ეს თავს და ესეც ისე მიდის რა აი გეგონება ვითაც არაფერი რა მოცულება კიდე არ გამიდის არა რა მოცულება შეჩემო კომფორტში მაქვს მოცულება ჩართული ყველაფერი ჩართული მივდივართ რა აქ სადმე გადასავარდნი ხო არ არის აი ძალიან ჩემ მგონი მაგარი გადასავარდნია ძმა გზაგათავდა იგი ავიდა მთაზე ბოლო ვიპოვე აი ღერთი გაზი უნდა და ეგ არის გიპოვია ვაფშე მატრიალდი ნუუყურებ ამდენი ხანი დატრიალდი ვიცე გაზი არა იქით უფრო кайფო იქ ძალიან მაგარია მაგრამ როგორ მოხვდე შეჩემა ზოს გოყებ შეჩე ძალიან ანუ არ ვიცი რატომ, მაგრამ ძალიან მოწონს ავტომობილი ციარული რა. ანუ ვერ ხსნი რა გამისწორდა ეგრე ვერ ხვდები. ანუ რო გითხრა არაფერი განსაკუთრებული არა აქვს რა ესე რომ ერთი შეხედო, აი არაფერი არ არის ისეთი რომ ეს არ მინახი ან ამაზე უკეთესი არ ვძდა რომ არა რაღაცა მაგდაგვარი არაფერი არ აქვს, თუმცა აი როგორ შეგრძნებას მიტოვებს, იცი რომ ცხოვრებაში ყველაფერი მშვიდად არის რა. სანერვიულო არაფერი არ მაქვს და აი მივდივარ ჩემთვის რა რატოღაც ეგეთი განცდას მიტოვებს რატო ვერ ხვდები ვერ ამოხსენ ამ დროს არაფერი რავი ჩვეულებრივი მანქანაა მაგრამ მაგრად გამისვა აი როგორ გამისვრდა იცი რომ ეხლა ვფიქრობ რა აი რომ იყოს ბაყუთისად გავაძლოთ გამარჯობა შენ უყურებ ზვაკას და დღეს როგორც მივხვდებოდით, ჯილი ატლასის შესახებ გვექნება ვიდეო. თუმცა, სანამ კონკრეტულად ამ მოდელზე საუბარს დავიწყებთ, მე ვთვლი, რომ იმდენად საინტერესო ისტორია აქვს ჯილის, უпроსტად ამასინებზე სადღაც წავაწყდი ამ ისტორიას და რო არ დაგიმალოთ, ეგ ისტორია იყო ჩემთვის სურვილის მომცემი, რომ ზოგადად ჯილი საერთოდ გადამეღო. და მაგ ისტორიამ მომიყვანა იქამდე, რომ დღეს ჩვენ ჯილის ვიღებთ. ესე იგი, მოკლედ მინდა მოვყვე ამ ბრენდის ისტორია, საიდან მოდის, როგორ შეიქმნა და ვისაც ამ ისტორიის მოსმენა არ გინდათ, აი ახლა სადმე აქ დავაწერთ time codes რა დროზე უნდა გადაახვიოთ, რომ უკვე ავტომობილის განხილვას უყუროთ და არა ისტორიას ბრენდის შესახებ. თუმცა დამიჯერეთ, რომ ნამდვილად საინტერესოა, მე ყოველ შემთხვევაში ძალიან მომეწონა და მაგის გამო გამიშთა სურვილი, რომ თქვენთვის ეს ყველაფერი მომეპოვა. წლებში და თარიღებში არ დავიწყებ ძალიან ღრმად ჩასვლას და მთლად ისტორიკოსი ჩემგან არასდროს არ დადგება, თუმცა სახელი მაინც მენახა მიგაც რა ქვია. როგორც ნახეთ, ჩვენი ჯილი ძალიან კარგი ავტომობილია და მეც სიამოვნებით შევიძენდი, მაგრამ ვისაც ჯილის და სხვა ახალი ავტომობილის შეძენის არც სურვილი და არც საშუალება გვაქვს, შეგვიძლია ყოველ შაბათს Lion Auctions-ის ტერმინალზე ჩავიდეთ და ცოცხლად მივიღოთ აუქციონში მონაწილეობა. აქვე ნახავთ წინა შაბათს გაყიდული ავტომობილების ფასებს, რა ფასებში გაიყიდა და რა ავტომობილები, ხოლო თუ თქვენს გენდებათ ავტომობილის შეძენა, პირდაპირ Lion Auctions.com-ზე შედიხართ, რეგისტრირდებით, დებთ დეპოზიტს, ჩადიხართ და იღებთ ცოცხალ აუქციონში მონაწილეობას. დამატებითი კითხვებისთვის პირდაპირ შეგიძლიათ დარეკოთ ფიფკი 0880-ზე, გაგცემენ სრულ ამომწურავ პასუხს, თუ რაიმე კითხვა გექნებათ გიპასუხებენ. ასევე Lion Auctions.com-ზე შეგიძლიათ ნახოთ წინასწარ რა ავტომობილები გამოდის და ასევე შეგიძლიათ ჩახვიდეთ ცოცხლად დაათვალიეროთ აუქციონამდე წინა დღეებში ის ავტომობილები, რომლებიც აუქციონზე გამოდის, რომ იცოდეთ კონკრეტულად რაზე იღებთ მონაწილეობას და როგორი ავტომობილი შეგხვდათ, ანუ ტექნიკურად რა მდგომარეობაში თავიდან ბოლომდე შეგიძლიათ წინასწარ გაარკვიოთ და მერე შეიძინოთ ავტომობილი. დავადგინეთ ბრენდის დაფუძნებას ლიშუ ფურქვევია. ჩინური სახელების დამახსოვრება არც ადვილია, ამიტომ მე ბაბათი თუ პირდაპირ ვერ წარმოვთქვი ეგრევე, ვერ გადმოვეცი რა ერქვა ადამიანს, რომელმაც შექმნა ერთ-ერთი ყველაზე დიდი ავტოკონცერნი მსოფლიოში დღევანდელი მდგომარეობით. და შეიძლება ეხლა ეგ ყველაფერი ძალიან უცნაურად გეჩვენოთ, რომ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ავტოკონცერნის შესახებ რაღაცას ვამბობ და თან ჩინურ მანქანასთან დგავა, თუმცა ამ ისტორიის მოსმენის მერე მიხვდებით, რატომ ვამბობ ამ ყველაფერს და რატომ იმსახურებს ეს ავტომობილი იმას, რომ ეს ბრენდი იმას, რომ ერთ-ერთი დიდი ავტოკონცერნის სახელს ატარებდეს. ესე იგი, 70-იან წლებში ჩინეთის ერთ-ერთ
მიყრუებელ პროვინციაში დაიბადა. ადამიანი, რომელსაც ერქვა ალი შუფუ, რომელმაც მე-9 კლასამდე სკოლაში ისწავლა და მე მიხვდა, რომ თვალ სკოლის სწავლით არაფერი შორს არ წავიდა და თან ოჯახს დახმარება ჭირდებოდა, თან ფინანსურადაც ძალიან გაჭირვებულად ცხოვრობდნენ და მაგ პერიოდის ჩინეთი ალბათ მოგეხსენებათ ზოგადად როგორი სიტუაციაც იყო, არც ეხა აქვს საამაყო და მაშინ საერთოდ კატასტროფა ხდებოდა და შესაბამისად სხვა გზა არ ჰქონდა, რამე მე უნდა განძრეულიყო, ასე ვთქვათ და განძრევის ყველაზე მარტივი მეთოდი მოიფიქრა ის, რომ ის პროვინცია იყო ცოტა ტურისტული ზონა და გადაწყვიტა, რომ ფოტოგრაფობა დაეწყო. წავიდა, იშოვა ფოტოაპარატი, დაიწყო ტურისტებისთვის ფოტოების გადაღება. ამ ფოტოების გადაღების მერე მალევე მიხვდა, რომ კიდე რაღაცების ცოტა მეტის გაკეთება შეეძლო ცხოვრებაში და წავიდა ფოტოსტუდია გააკეთა. იქვე პატარა, სადაც სურათებს ამჟღავნებდა და ასე შემდეგ ფოტო საქმიანობით იყო დაკავებული. პარალელურად დაიწყო რაღაცა ნაწილების ჩამოთრევა, დაშლა, კეთება და ასე შემდეგ. საყოფაცხოვრებო ტექნიკის ნაწილები გულისხმობდა. მერე მიხვდა, რომ კიდე რაღაც მეტის გაკეთება შეეძლო და წავიდა, დაიწყო მაცივრების ნაწილების ჩამოტანა და ამ ნაწილებს ყიდიდა. მერე ამ ჩამოტანილი ნაწილების გაყიდვით, რომ რაღაც თანხები იშოვა, დაიწყო ამ ნაწილების კოპირება და უკვე კოპიოებს ყიდიდა, რომ თვითონ აწარმოებდა და ისე ყიდიდა. მერე უკვე ნაწილებს რო ყიდიდა, მიხვდა, რომ ნაწილების გაყიდვით მხოლოდ შორს ვერ წავიდოდა და მოდი პირდაპირ მაცივრებს გავყიდიო და დაიწყო მერე მაცივრების წარმოება. ეს ხდება 1980-იან წლებში, 80-იანი წლების ბოლოს. რაღაც პერიოდი ყიდდა ამ მაცივრებს, მერე სახელმწიფოში შეიცვალა სიტუაცია და ზოგადად ჩინეთი ძალიან ისეთი შაკეტილი სამყაროა და კომუნიზმია ჯერ კიდევ დღესაც და მაშინაც კომუნიზმი იყო და აიკრძალა მაცივრების წარმოება ესე ზოგადად ვიღაც ტიპებისთვის პადლებში მაცივრების წარმოება აღარ შეეძლოთ, ამიტომ გადაწყვიტა რომ რადგან მაცივრების წარმოება აღარ შეეძლო, მოდი დავიწყებ ახლა სკუტერის ნაწილების ჩამოტანასო, დაიწყო სკუტერის ნაწილების ჩამოტანა იაპონიიდან ჩამოტანილი სკუტერის ნაწილებს ყიდდა, მერე ამ ნაწილების კოპირება დაიწყო, მერე ნაწილები რო დააკოპირა, მე ამისგან სკუტერის აწყობა შემიძლიაო და თვრიანი სკუტერების აწყობა დაიწყო და თან ისე სკუტერებს აწყობდა, რომელიც იაპონური ტექნოლოგიით იყო იდეაში შემუშავებული და ჩინური ნაწილებით, თუმცა საკმაოდ კარგები გამოდიოდა და საკმაოდ ისე გლობალურ ბაზარზე გავიდა. ცოტა ხანში ამ ჩინურ თავის წარმოებულ სკუტერებსაც პრობლემა შეექმნა და ლიცენზირების მხრივ და საწარმოს ფიზიკურად შეუძლებელი იყო, ვეღარ ამუშავებდა და სკუტერების და მოტოციკლების ნაწილების გაყიდვა აღარ შეეძლო და ამის მერე გადაწყვიტა, რომ ავტომობილების სფეროში უნდა გადასულიყო და პარალელურ რეჟიმში, ანუ ამ სკუტერების ქარხანა გადააიარაღა, აიღო ლიცენზია და დაიწყო ავტომობილების წარმოება. ავტომობილების წარმოება სანამ დაიწყებდა, მოდი აქ კიდე ერთი რაღაც უნდა ვთქვათ, რომ ავტომობილების წარმოებას ესეთი მარტივი რაღაც არ არის, რა პირდაპირ ავდექით და ქარხანა გავაკეთეთ, მანქანა გამოვიშთ, ეგრე არ ხდება, საკმაოდ გრძელვადიანი პროცესია და ბევრი რამის შემუშავებაა საჭირო, ამიტომ ნოლიდან რო ყველაფერი არ დაეწყო, გადავიდა სადღაც გვერდზე ქალაქში და ცოტა გაბანკროტებული კომპანია იყო, რომელიც ფეხზე ძლივს იდგა და ის კომპანია იყიდა ავტომწარმოებელი, რომელიც საშინელებებს უშვებდა და თვითონაც ოდნავ უკეთესი საშინელებების გამოშვება გააგრძელა და ეს ხდება 92-93 წლებში. დაახლოებით 97-18 წლისთვის უკვე აწარმოებდა საკმაოდ რაოდენობის ავტომობილებს, სერიულ წარმოებაში ჰქონდა და მანდ უკვე წარმოიქმნა ბრენდი ჯილი და კაგრას უწევდა ის პერიოდი, როცა დაინახა, რომ მაცივრების წარმოებაში ლიცენზია მოსთხოვეს, სკუტერების წარმოებაში ლიცენზია მოსთხოვეს და ავტომობილების წარმოებაში საუცილებლად იგივე დღე დადგებოდა. ამიტომ აქტიურად დაიწყო იმის მცდელობა, რომ რამენერად ლიცენზიანტი ავტომწარმოებელი გამხდარიყო და კაგრას ზუსტად ეგრეც დაემთხვა 2000-იან წლებში ჩინეთმა გადაწყვიტა, რომ სულ რამდენიმე ლიცენზიანტი ავტომწარმოებელი უნდა ყოფილიყო და თან ძირითადად არა, მხოლოდ სახელმწიფო კომპანიებს უნდა ქონოდათ ავტომობილის წარმოების ლიცენზია საერთაშორისო ან შიდა ბაზარზე გასაყიდად და ზუსტად მაგ დროს მოახერხა ის, რომ იყიდა კომპანია, სახელმწიფო კომპანია, რომელსაც გააჩნდა ლიცენზია მაგ დროისთვის და ამ ლიცენზიით გააგრძელა უკვე ავტომობილების წარმოება. როცა უკვე გადაწყდა, რომ მაქსიმალურად უნდა შეეზღუდა ჩინეთის სახელმწიფოს საზღვარგარეთ გასაყიდი ავტომობილების, ანუ ბრენდების რაოდენობა, აი მაგ დროსაც როგორღაც მოახერხა და ჯილი იყო იმ 6 კომპანიას შორის ერთ-ერთი, რომელმაც მოახერხა ის, რომ მათი წარმოებული ავტომობილები საერთაშორისო ბაზარზე გაყიდვის უფლებით სარგებლობდნენ და შესაბამისად, აი მანდ დაიწყო აღმასვლა ზოგადად ბრენდი ჯილის. ჩინური ავტოსარგებლობის ისტორიას რო ყვები, მე თვითონ მეცინება, რომ რაღაცა, დღეს ჩვენთვის ჩინეთი არის, ჩინური ავტოწარმოება არის რაღაც გაურკვეველი გადაადგილების საშუალებები, რომლებიც ან გადაადგილდება ან არა და ან მიგვიყვანს ან არა და წლების მერე რა მოუვა და ასე შემდეგ, კითხვის ნიშნები აქტიურად მაწუხებს დღესაც მიუხედავად ყველაფრისა. თუმცა მაგ მომენტიდან, როცა საერთაშორისო ბაზარზე თავისუფლად გავიდა, მაგ მომენტიდან იწყება უკვე ჯილის აღმასვლა და ყველაზე სწორი ნაბიჯები, რაც იყო გაკეთებული, იყო ის, რომ გარშემო რაც კი რამე
რამე ქარხანა გაკოტრებისკენ მიდიოდა თითქმის ყველაფერს ყიდულობდა აბსოლუტურად გადმოყავდა ინჟინრები რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე რთული იყო მაგ პერიოდში ჩინეთში ანუ ავტოინჟინრები რომლებიც დაპროექტებას და შექმნას შეძლებდნენ ავტომობილის მერე ნენელა როცა უკვე საკმაოდ თანხები დაუგროვდა შიდა ბაზარზეც უკვე ძალიან დიდი რაოდენობით ავტომობილს ყიდდა და თანხები დაუგროვდა გადაწყვიტა რომ საერთაშორისო ბაზარზე გასულიყო და პირველი საერთაშორისო ბაზარზე გასვლა იყო შეიძინა ინგლისური კომპანია რომელიც აწარმოებდა ნავების გემების და ასე შემდეგ რაღაცეების ნაწილებს და მაგ ყველაფერთან ერთად აწარმოებდა აი მახინჯ ინგლისურ ტაქსის ავტომობილებს რომელიც ყველას გვაქვს ნანახი გაურკვეველი ფორმა რო აქვს შიგნით რო დიდია და გარედან პატარა და რაღაცა მრგვალი როა და ასე შემდეგ ერთ-ერთი მაგ ავტომობილების წარმოებელი კომპანია იყო იმ კომპანიის შვილობილი რომელიც ჯილიმ შეიძინა 2005 წლიდან და რეალურად საერთოდ არ აინტერესებდა ჯილის არანაირი ღუზების ტრიალი და არც გემის ყალინვალები ყველაზე მთავარი ინტერესი იყო ზუსტად ეს ტაქსის კომპანია მაგრამ ხელშეკრულება ასე ვთქვათ შეთანხმება ზუსტად მაგით შეიფუთა რომ მთლიანი კონცერნის წილი იყიდა და ამ მთლიან კონცერნში შედიოდა ის რაც აინტერესებდა ესე იგი მაგ პერიოდში დაიწყო უკვე ინვესტირება ინგლისური ტაქსის კომპანიაში, რომელიც დღეს, მოდი დაგასპოილერებ და გეტყვით, რომ ერთადერთი ტაქსის ავტომობილების წარმოებელი კომპანიაა ინგლისში და ყველა კონკურენტი გაქრა, ყველა კონკურენტი მოკლა სამწუხაროდ საბედნიეროდ ჯილიმ და დღეს მხოლოდ ჯილის ბრენდი ფლობს იმ ბრენდს, რომელიც დღეს აწარმოებს ინგლისში ტაქსებს. და თან ყველა ტაქსი დღეს უკვე ინგლისში ელექტროა და მან კიდე ცალკე ისტორიაა, როგორ მოახერხა ეგ ყველაფერი, მაგრამ ეგრე ძალიან ღრმად არ მინდა რომ ჩავიდე და ეგრე შორს გავაგზავნო. მოკლედ, წამოიღო ტექნოლოგია ჩაადო საკმაოდ დიდი ინვესტიცია, ასევე ტაქსებისთვის, ანუ მაგ მომენტში წარმოებული ტაქსების ინგლისის ტაქსებისთვის შექმნილი პლატფორმა გადმოიტანა და ჩინეთში დაიწყო იგივე პლატფორმის წარმოება და ჩინურ ბაზარზე გაუშვა ეს ინგლისური ტაქსები, ინგლისურ ქაბებს რასაც ეძახიან და მთელი ჩინეთი მოფინა ამ ინგლისური ტაქსებით და კიდევ გააგრძელა ნელ-ნელა მაქედან მერე მსოფლიო ექსპანსია. მსოფლიო ექსპანსიის ყველაზე მთავარი გაგრძელება იყო ჯილისგან Volvo-ს ყიდვა. ალბათ Volvo ყველას გეცოდინებათ რომ იყო შვედური კომპანია რომელიც 90-იან წლებში BMW-ს მფლობელობაში იყო BMW მიყიდა Ford-ს და Ford-ისგან მოუწია ჯილის ამ კომპანიის ყიდვა თუმცა ძალიან წინააღმდეგები იყვნენ Ford-შიც და განსაკუთრებით Volvo-ში რომ ჩინურ კომპანიას ეყიდა Volvo იმიტომ რომ ეგ ტრადიციები ასე შემდეგ და ჩინური ფული ჩვენთან როგორ შემოუშვა და გრძელი ისტორია იყო თუმცა რაღაცნაირად მოახერხა არ ვიცი რას დაპირდა მაგრამ რაღაცას დაპირდა და მოკლედ Volvo-ს შეძენა მოახერხა და მაქედან იწყება რეალურად ჯილის აღმასვლა Volvo-ს შეძენიდან და თან Volvo შეიძინა 1.8 მილიარდ დოლარად. ცოტა თაროყიდია რა. თუმცა მანამდე Ford-ს 6 რაღაც მილიარდად ჰქონდა 10 წლის წინ ნაყიდი და Ford მანამდე იზარალა Volvo-ზე კიდე ცალკე საკითხია. თან ფულის დევალვაციაც რო გავითვალისწინოთ, რა 1-10 მილიარდში არიან გადავარდნილები როგორც მინიმუმ. მაგრამ ნუ ეგ Ford მაისის თავად. და ნუ Ford-ის Volvo-სთან კრახი კიდე ცალკე საკითხი, ცალკე ისტორია, მაგრამ მოდი მაგას თავი დავანებოთ. Volvo-ს ყიდვის მერე რეალურად ანუ რასაც დაპირდა იმის კეთება დაიწყო. დაიწყო თანხის ჩასხმა Volvo-ში, გადაიხადა მთლიანი ვალები, რაც კი Volvo-ს გააჩნდა და მისცა სრული თავისუფლება ინჟინრებს იმისთვის რომ ეფიქრათ და შეექმნათ კიდევ უფრო უკეთესი ავტომობილები ვიდრე მანამდე ქნიდნენ. და ზუსტად ეგ იყო ის წერტილი, სადაც Volvo გადარჩა და რეალურად დღეს Volvo მუნგებიანი კომპანიაა და რო არა ჯილი, მე მგონია რომ Volvo საერთოდ აღარ იარსებებდა და სადღაც ბევრი მკვდარი ბრენდის ბედს გაიზიარებდა მათ შორის როგორც არის Saturn-ი და ასე შემდეგ, რომლებიც საერთოდ აღარ არსებობდნენ. Volvo-ს ყიდვის მერე ჯილი აკეთებს ესეთ რაღაცას. 2020-ში აფუძნებს შვედეთში ასევე Lynk&Co-ს და 2020-შივე, უბრალოდ 2016-ში აფუძნებს Lynk&Co-ს და 2020-ში აფუძნებს უკვე Zeekr-ს. ასევე ჯილის ბრენდში შედის Smart-ის ძალიან დიდი წილი, Mercedes-ის Smart-ი გეცოდინებათ ალბათ და Mercedes-ის Smart-ები ჩინეთში იწარმოება და ძალიან დიდი წილი ჯილის ეკუთვნის დღეს. ასევე თვითონ ლიშუფუ. ასევე თვითონ ლიშუფუ პერსონალურად არის ყველაზე დიდი Mercedes-ის აქციონერი. ანუ 10% ეკუთვნის ოფიციალურად, თითქმის 10% ეკუთვნის Mercedes-ის აქციების ერთ კერძო ტიპს, რომელიც ანუ სხვა სოფლიოში არავის არ გააჩნია და ლიშუფუს ავტომოყვარულობა მანდაც იგრძნობა. მაგრამ მაგაზე მთავარი არის ის, რომ დღეს ჯილი ჰოლდინგი აერთიანებს აი ყველა ამ ბრენდს, რაც ახლა აქ არის ჩამოწერილი და ყველა ეს ბრენდი სრულად ან ნაწილობრივ ჯილის მფლობელობაშია. მათ შორის ლოტუსის საკმაოდ დიდი ნაწილიც და კიდე ძალიან ბევრი ისეთი ბრენდი, რომელიც ვიცით, რომ არსებობს, ვიცით, რომ კარგია, მოგწონს და საერთოდ არც წარმოგიდგენია, რომ შეიძლება ჩინური ბრენდი იყოს მაგ ყველაფრის უკან. ეხლა კი დროა გადავიდეთ კონკრეტულად ჩვენ ჯილი Atlas-ზე. ძლიერს თოვლი ვიპოვეთ, შეჩე. გაუკვალავის მუღამი მაქვს, თორე აბა გაკვალულში წავალ ტრასაზე სადმე. სადმე არ ჩავიჭეხო. არა, არ ჩავიჭეხე. აფოფია ხჭა. სიტყვაზე მენდე. აბა ნახოთ ამ აღმართ როგორ დაძლევს თოლში ეხა.
ორი ზებროტი აიტა ნეიტრალშია კლავი მომიხვდა აკაცაა ნეტა ნახე რა კაი კიბია მგონია კაი აზრია ნახე როგორი კიბია ეგ შეიძლება არ გონია ფაინდო ეგ შეიძლება არ გონია ჩემოცმაო მაგრამ თან საბურავი ვეჭ აი ხა ჰაერში მაქვს ვეჭველი არა აქ ეხლა აღარ მექნება ჩამოვედი უკვე ხო ზადრით ვცადოთ აბა აქ თუ აღო მოცურება ჩართული მაგ გაითვალისწინე ტაკს შევედით მენიუში ჩაურთოთ snow და ალბათ თვითონ უნდა მიხვდეს რაღაცებს რა უნდა ქნას კაი ჩავედით დაბლა ახლი დავცადოთ იცადე წეგან უფრო ადვია თავედი მე მგონი სნოუ აქ აღარ უნდოდა ხო არა ეს ის მაქარა არ არის რომელსაც აი ყველაფერს უნდა უშრებოდე ბიჭო რა აშკარად შეუძლია რა ანუ მე მგონი ზედმეტი ფილოსოფია აქ ეხა ვაფშე არ არის საჭირო. იმისთვის რომ მივხვდეთ რომ ნახე თოლში დიაგონალკაზე დაყენებული მანქანა და თან ამას საერთოდ არ მოეთხოვება რომ მაგ ყველაფერს აკეთებდეს. ანუ ჩაოლებრივი SUV-ია რა რავჩიტირია ჩაოლებრივი. ეხა ეგ რავჩიტირი რომ მოიყვანო და ეს დააყენო შეიძლება ხოლამდე იდგეს. თუ ვერ მოიფიქრე და ზადში არ ჩააგდე და არ გახვედი მაგაზე. აი ხა აქ არ ვიცი როგორი კანაოა. სად მივქანაობთ, მაგრამ აშკარად მაგარ კანაოზე მივდივართ. მე ანაღოლია. გეუბნე, აი მაგითო ვიძახთ წეღან რა. წარმოედგინე აი ცოლშვილი სადღაცას რომ მიდიხარ ამ ბაკურიანში ან სადღაცას და პროსტა ეს არის რა, კარგა ამინში გინდა რომ სადღაცას ბავშვებთან ერთად პიკნიკზე ან რაღაცაზე გადახვიდე გვერდზე რა. დაჭე გადი. აი ეგეთი მანქანაა რა, არაფერი ვარ განაღლებს, პროსტა რომ დადიხარ შენ. სრულიად გაუყალავში ასე. მიუტასაობთ, მართალია წარმოდგენა არ გვაქვს აქ რა ხდება და შეიძლება სადაც ისე ჩავრჩეთ რომ ვეღარ ამოვიდეთ უკან. მაგრამ ხო, მანდ ვიცი რომ ჩავჭი, მაგრამ ეს დავინახე. და აქვე სანამ სრულად ატლასზე გადავალ, გეტყვით რომ ატლასი ზოგადად 2016 წლიდან იწარმოება და კიდე ერთი საკითხი გამომრჩა ძრავებთან დაკავშირებით. ჯილი თვითონ როგორც ასეთი ფიზიკურად და CMA პლატფორმას გამომრჩა კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი, რომელიც ჯილის ისტორიასთან ერთად უნდა განვიხილოთ, იმიტომ რომ 2020-ში შეიქმნა CMA პლატფორმა, აი სიამაყის კამებზე რო აწერია, ხე კაც ჩასოს თენგო ეს სხვა მანქანები ხო აწერენ AMG, M4, M5 რაღაცები ხო აწერია, ამას CMA აწერია და მაგ ყველაფერს აგესრით CMA რატო აწერია? ოღონდ ესე მესმის საამაყო რა არის ამ ყველაფერში, თუმცა სკამზე CMA-ის დაწერის ლოგიკას მაინც ვერ ხვდები. ამ პლატფორმაში რითი უნდა იამაყო, გავიგე, მაგრამ სკამზე რატო აწერია, მაინც ვერ გავიგე. და ასევე ერთი მნიშვნელოვანი საკითხი არის ძრავები, რომელიც რატომღაც რა ქვია, ჯილის ისტორიაში სულ რამდენჯერმე იყო წარმოების მცდელობა, ყველა მცდელობა ჩაფლავდა, რომ საკუთარი ძრავი ეწარმოებინა და მას მერე ალბათ ჭკუა ისწავლა და არასდროს საკუთარ ძრავს ჯილი აქამდე ყოველ შემთხვევაში არ აწარმოებდა. ჯილი იყენებს ამ შემთხვევაში Volvo-ს 4 ცილინდრიან ძრავს, ასევე იყენებდა Volvo-ს 1.5-იან ძრავს, ასევე იყენებდა Volkswagen-ის 1.8 ტურბო პირდაპირ შეფრქვევით ძრავს და ასევე მანამდე იყენებდა ატმოსფერულებში Toyota-ს 2.4 Camry-ში რაზდევს და 1-ზე და 2-ზე ძრავებს 1.8 და 2.0-ებს ყველაფერი ქონდა Toyota-ს მანამდე და თან სხვათა შორის ანუ Toyota-სთან საკმაოდ დიდხნიანი ურთიერთობა აკავშირებს ჯილის თვითონ ბრენდს, ყოველ შემთხვევაში Toyota-სგან დაწყებული, ანუ Toyota-სგან ძალიან ბევრი რამე აქვს თავის დროზე აღებული და გაკეთებული, ანუ რაღაცეებს ყიდულობ და რაღაცეებს იპარავდნენ სტანდარტულად ჩინურად, მაგრამ ყოველ შემთხვევაში იმაში რომ დღეს ჯილი ბრენდი არსებობს, ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის Toyota-ს და რომ არა Toyota შეიძლება ეგეთიც არ გამოსულიყო ჯილი როგორც დღეს გამოვიდა. თუმცა დღეს უკვე სრულიად დამოუკიდებელი ჯილია
სრულად დამოკიდებელს ვერ იტყვი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი რაღაცას იზიარებს Zig-თანაც, Lynk&Co-თანაც, Volvo-თანაც და Polestar-თანაც. და ეს ყველა ავტომობილი, ანუ ეს ყველა ბრენდი დღეს ერთი ლოგიკით და ერთი მიმართულებით იქნება, თუმცა ყველას თავისი სეგმენტი აქვს, თავისი ხარისხი აქვს, თავისი აგებულების მეთოდიკა აქვს, მაგრამ ლოგიკა ყველგან ერთია და ყველგან ერთი კაცის ხელიურები. მოკლედ, ამ ერთი კაცის ისტორია ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო იყო ჩემი აზრით და ამ ერთი კაცის ისტორიის გარეშე ამ მანქანაზე საუბარი უბრალოდ არ გამოვიდოდა და მინდა გითხრათ, რომ 2016 წელს უკვე 17 მილიონი ავტომობილი ჰქონდა გაყიდული ჯილის, რაც საკმაოდ დიდი ციფრია და დღეს წელიწადში დაახლოებით 4 მილიონ ავტომობილამდე ყიდიან და 4 მილიონი ავტომობილიც არ არის მეგობრებო წელიწადში პატარა საქმე. მოკლედ, გადავედით ატლასზე. ეს არის იმ საფასო სეგმენტში და იმ კლასში, რომელშიც არის RAV4 და კიდე სხვა რამდენიმე ავტომობილი. მაგ კლასში და მაგ საფასო სეგმენტში ვიზუალურად ყველას მირჩევნია. ერთადერთი, რაც ჩემთვის, ანუ მე ვფიქრობ, რომ მე უბრალოდ ლოგიკას ვერ ხვდები. ანა ვფიქრობ, რომ არ მომწონს. ვიზუალურად სხვათა შორის მომწონს ეს 20-იანი დისკები. 20-იანი დისკებზე გამოდის 4-4 ვერსიები და წინა წამყვანები გამოდის 19-იანი დისკებზე ძირითადად, თუმცა იქ პაკეტებში ეს ხალხობა და შეიძლება წინა წამყვანსაც ეყენოს 20-იანი დისკები და წინა წამყვანი რობოტიკა რობიტარი და ეს ავტომატიკით, ბარემ უცბად მოგიყევით ბევრი რო არ გიწვალოთ, მაგრამ 20-იან დისკებს ამ კლასის ავტომობილზე მაინც ვერ ხვდები, მე ვფიქრობ, რომ ოდნავ უფრო კომფორტული იქნება და შედარებით პატარა დისკი რომ მქონოდა. თუმცა ლოგიკა მესმის, ეს აეროდინამიური დისკების ყველაფერი მესმის, მაგრამ რაც ვიცი პატრონებისგან, ერთი ყველაზე მთავარი მინუსი რაც აქვს, ვერ რეცხავენ, ანუ გარეცხვის მომენტში პრობლემაა, რეალურად ანუ იმხელა მასა აქვს, მასივი აქვს ალუმინის, რომ გარეცხვა ძალიან რთულია და ტალახში და სუდგზაზე თუ დადიხარ, შიგნით ტალახს იგროვებს, მე დისბალანსი კიდევს და დისკი უნდა მოხსნა და ისე გარეცხო თუ გინდა რომ რულში არ იძაგზაგოს. ეგ ერთ-ერთი პრობლემა აქვს ამ დისკებს, მაგრამ ნუ მაგას მე პრობლემას ვერ დავარქვევდი. უბრალოდ 20 ჩემთვის ცოტა მებევრება ამ კლასის ავტომობილზე, თუმცა ძალიან ლამაზად გამოიყურება და სტანდარტულად ჩინურად წვრილია ყველა საბურავი, ყველა ჩინური მანქანის საბურავი არის წვრილი. ტიპები გამოუშვებენ 3 კილომეტრიან ზგანში და მაინც 3 კილომეტრიან მანქანას ზგანში, მაგალითად ლისანები და რაღაცეები, ზიკრები და ასე შემდეგ. უამრავი ავტომობილია, რომელიც იდეაში, ანუ როგორც მინიმუმ იმსახურებს, რომ წესიერი საბურავი ეყენოს, მაგრამ მაინც ველოსიპედის საბურავები დადიან. რატომაც გადაწყვეტეს, რომ ეს არის მაქსიმუმი, რაც ჩინურ მანქანას უნდა კონდეს. ჩინეთში ამის ჩვენება არ შეიძლება, ხო? გადაწყვეტეს, რომ ესეთი საბურავი უნდა კონდეს ყველას. ხო და ესეთი საბურავები აქვს ყველა ჩინურ მანქანას. რატო ახდება ვერ გავიგე რა. ანუ ხო შეიძლება და ესეთი ქონოდა, მაგრამ არა. აი ესეთი შეიძლება ქონოდა. არა. მოკლედ, ვიზუალს რაც შეეხება, მე პირადად ამ კლასში რაც კი ავტომობილი არსებობს, აბსოლუტურად ყველას მირჩევნია. ეს ყველანაირი ზედმეტი მოკიბვის გარეშე და შორიდან მოვლის გარეშე, ანუ ყველას მირჩევნია რაც ამ კლასში ავტომობილი არსებობს. ყველა ავტომობილის რაღაცით გავს, ეხლა მაგალითად ეს სილუეტი RAV4-ს გავს, აი ზედამხარე, იმის უკანა შუშის, ცხვირი Hyundai-ს გავს, ეს ბევრი განათებები რო აქვს წინ დამატებული და ასე შემდეგ. ანუ რაღაც ავტომობილებს ყველას რაღაცით გავს, ჩინურია და რა თქმა უნდა, ყველას რაღაცით უნდა გავდეს, ლოგიკა ეგ არის. თუმცა ამის წინა ვერსიაც, ანუ წინა ატლასიც საკმაოდ კარგად გამოიყურებოდა, ანუ ცუდი ნამდვილად არ იყო და იმ დროს პასუხობდა, ანუ იმ დროის სტანდარტებს პასუხობდა. ეს ჩვენი დროის სტანდარტებს პასუხობს 2024 წლიდან გამოდის. სხვა შორის ეს კონკრეტული 30000 კილომეტრი გარბენით არის და რო არ დაგიმალოთ 30000 კილომეტრის შიგნით რო ზიხარ და დადიხარ, არაფერი არ ეტყობა. მეტი ვიზუალზე განსაკუთრებული აქვს სათქმელი, არაფერი არ არის, ანუ სტოპები ყო, ანუ უკანა მხარეც კარგად გამოიყურება, წინა მხარეც კარგად გამოიყურება. აი ეს ფარები ძალიან მომწონს, რომელიც შევეცდები რომ ღამე სადმე გადავიღოთ კადრი, ავტომობილთან როცა მოდიხარ და ავტომობილს როცა შორდები, როგორ იქცევა, ანუ ეგეც არ ქვე სათქმელია, რომ ოფცია, რომელიც ანუ ავტომობილს აქვს, კი რა თქმა უნდა, მანამდე ძალიან ბევრი ავტომობილს ჰქონდა, მათ შორის ჩემ 2010 წლიან კორვეტსაც ჰქონდა, მაგრამ ის ოფცია, რომ ჯიბეში გასაღები გიდევს და ავტომობილთან მიდიხარ და ისე იღება, ეგ ძალიან კარგია, მაგრამ ეგ არ არის მთავარი ოფცია, რომ გამოეცლები ავტომობილს თავისით. ხო იკეტება. მე ფარებს ხო გინთებს, ხო გინათებს რომ გამოეცალე და გზა გაგინათოს. მე აკეთებს ესეთ რაღაცას. ახლოს რომ მიდიხარ, ჯერ ანუ რაღაც დონეზე რომ მიხვალ, ფარებს ანთებს, ანუ გზას გინათებს და გესალმება, ასე ვთქვათ, და მე უკვე კართან რომ მიდიხარ, ყველანაირი ზედმეტი წვალების გარეშე მე დგება და კარს აღებს. ამ შემთხვევაში არ გაავა. ეხლა თუ არ გაავა. აიცადე ეხლა ვერ მიხვდა უბრალოდ რა მოხდა აქ. იმიტომ გასაღებით ვიდექი გვერდზე ძალიან დიდხანს. გავაღე, დავკეთე, გასაღებით ჯიბეში ჩავიდე, წავედი. თუ დაგვიმშვიდობება. ეს ეხლა უნდა კარი ჩაკეტოს, კი ბატონო, ჩაკეტა, ფარები დაგვიმშვიდობა. და ფარებიც აანთო. კი ბატონო, ხო გავეცალეთ, ეხლა სადღაცას წავედით, მინდორს ჩავედით, მე აქ ჩავგორდე და არ გამიტანოს რაღაცამ. ამიტომ დავრუნდები ისევ ავტომობილთან და ახლოს რომ მიდიხარ, ეხლა არ ვიცი გააკეთებს თუ არა, ანუ ეს მალმალე შვება თუ არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ქვევით გაჩერებულზე რომ ჩამოდივარ და მანქანასთან მიდივარ, მაგას შვება. ამას აღებს, ეხლა ანთებს უბრალოდ სწორედ მესალმება და კარებს აღებს
და მზად არის იმისთვის რომ დაждდე და წახვიდე. სხვათა შორის remote start-იც აქვს ქარხნულად, თუმცა არ დამიტესტია და არ ვიცი რამდენად მუშაობს, ან რამდენად კარგად მუშაობს, ან ცუდად მუშაობს. მოდი ხო არ გვეცადა. მე მგონი ამას უნდა დააჭირო დიდხანს რომ remote start-ზე წავიდეს. მე მგონი. მუშაობს. კარგი ჩიტო, ძალიან კარგია. მოკლედ, ესეთი ოფციები რაც არის, ჩინელები როგორც ყოველთვის დახუნძული არიან ხოლმე ოფციები და არც ამას არ დააკლეს. ეს ახლოს მიდი ფარებით მოგესალმა, კარი გაგიღო, ჩაჯექი, ანუ გადმოსვლა ჩაჯდომაზე comfort access-ი, ანუ easy access-ი აქვს, ასე ვთქვათ, სკამს უკან გიწევს რომ ადვილად გადმოხვიდე, მე რო ჩაჯდები ისევ თავის ადგილზე გიბრუნებს და ასე შემდეგ. ეგეთი რაღაცეები ჩინელებს რა თქმა უნდა რომ არ ეშლებათ, ზუსტად მაგით ცდილობენ იმ სეგმენტებში მოიგონ, სადაც სხვა ბრენდები, აი მაგალითად ისევ Toyota-ს დაუბრუნდა, Toyota არის ჩემთვის ამ კლასის ავტომობილებში ამომავალი წერტილი. Toyota არის ჩემთვის RAV4, რომელსაც უამრავი ადამიანი ყიდულობს და თან ძალიან კარგად მესმის რადგანაც ყიდულობენ, თუმცა არის ჩვეულებრივი, აი რავი რა, მომხმარებლის შეურაცხყოფაა ჩემთვის ეგ ავტომობილი რა. 2024-2025 წელს რომ მაგ ავტომობილს უშვებ, მაგ კომპლექტაციებით რით ის უშვებ და ყველაზე ნავარო ჩენი კომპლექტაცია მაქსიმუმ ტყავის სალონი მთრუა. ჩემთვის ეგ არის მომხმარებლის შეურაცხყოფა, თუმცა მომხმარებელი ძალიან სიამოვნებით იღებს მაგ ყველაფერს. აი ნაჭრის სალონი 2025 წლიანი მანქანის ნაჭრის სალონით სიამოვნებით მოძრაობს, იმიტომ რომ იცის რომ გამძლე ავტომობილს ყიდულობს და იცის რომ ეს ავტომობილი წლებით ვინც არ გაუბურგავს. და მაგ სეგმენტში სადაც ეგ ავტომობილი იყიდება და თან ძალიან ბევრი იყიდება და მსგავსებიც, ანუ სხვა ბრენდებიც განსაკუთრებას არაფერს არ შვებიან, ანუ ზუსტად მაგას აკეთებენ რა. იაფად ვაწარმოეთ და რამდენად მოხარებას მივყიდეთ. აი მაგ სეგმენტში სადაც ჩინელები ცდილობენ რომ შეეკვეხონ, ზუსტად იმ ოფციებით, დამატებით კომფორტებით, დამატებით ინტერიერზე ზრუნვით და ასე შემდეგ დეტალებით ცდილობენ რომ გაყიდინონ არა RAV4, არამედ თუნდაც იგივე Geely Atlas-ი და მე მგონია რომ ეს გადაბირების პროცესი საკმაოდ ისეთი აქტიურად მიმდინარეობს. კიდე ერთხელ იქ დავრუნდები რა, ანუ აი ეს წლები არის მნიშვნელოვანი, რომელიც Toyota-ს ძალიან ბევრი წელი, ძალიან ბევრი ისტორია აქვს და ძალიან კარგი ისტორია აქვს და ზუსტად ეს წლებია მნიშვნელოვანი. ჩინური ავტო წარმოება თუ გადალახავს იმ დროს, რომელი დროც Toyota-მ გადალახა და რომელმაც დროში დაამტკიცა გამძლეობა, მაგ შემთხვევაში მე მგონია რომ ისევ იქ დავრუნდები რამდენიმე თვის წინასაც ვამოდი რომ ჩინეთი წაგვლეკავს. თუმცა ეხა ეს კონკრეტული მაგალითად 30000 კილომეტრი გარბენით არის და რო გითხრათ ეხა 30 მაინც არ არის დიდი გარბენი და არაფერი ისეთი განსაკუთრებული არ არის. თუმცა 30000 კილომეტრის არაფერი არ ეტყობა ავტომობილი დროთა დიხარ და შინ დროს იხარ. ერთადერთი რაც არის საბარგულის მხარეს რაღაც რეზინი ჭრაჭუნობს და მაგასაც მივაგნებ რა ჭრაჭუნობს, იმიტომ რომ ინი წაიღო. ანუ ყველაფერი სრული სიწყნარია, სრული დილიაში მოძრაობა და უცბად სადღაც რო გადაჭი. აი მაგან ცოტა ტვენი წაიღო, მაგრამ დანარჩენი სრულიად ყოფილი ვარ ყველაფერს. აი წამო ეხა გავაგზავნეთ, დღეს აქ გაყინვა მეტი აუცილებელი აღარ არის. თენგოს რო ვაკვირდები, ხან ერთ ფეხზე დგას და ხან მეორეზე წეროსავით რომ რამდენად გათმეს. ამიტომ მოდი დაჯექი ავტომობილში და წავედ გზაში გადავიღო და მე უკვე მინდა რომ გარედანაც კაი კადრები გამოგვივიდეს. დღეს გავრეცხე ავტომობილი, მაგრამ როგორც ხედავთ, აქამდე მოსასვლელად საკმაოდ ისევ დავისვარეთ და გარესხელსაც გაჩვენებთ როგორია. ასევე კიდე ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. CMA-ზე ვისაუბრებ მაშინ როცა ქვევიდან ავწევთ, ან უბრალოდ ქვევიდან დავათვალიერებთ ავტომობილს და აუცილებლად ტექნიკურად უნდა დავათვალიერებთ, მაინტერესებს. წარმოსახვაში ვიცი, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში მაინტერესებს რა როგორ აქვს აწყობილი და პლუს ამ ყველაფერს რაღაცები ცოტა გადავკაჩო კიდევაც, იმიტომ რომ გარბენი შესაბამისი აქვს, რომ რაღაცები შეიძლება შეეტყოს რა. მოკლედ დავჯექი და წავედით. იგი ცოტაოდენი რამე ინტერიერზე ვთქვათ. ცოტაოდენი არა, მე თუ გითხავ ინტერიერზე გაცილებით მეტია სათქმელი ამ მანქანაზე ვიდრე სხვა დანარჩენ რაღაცებზე და ინტერიერში გულისხმობ პერსონალურად ზღოლისთვის კომფორტს, იმიტომ რომ ძალიან დიდი ხანია არც ერთ მანქანაში ესე კომფორტულად თავი არ მიგზნია როგორც აგვწრობ რა. ეხლა აქ ისევ ის იქნება რომ ჩინურ მანქანას როგორ აქებდა რაღაცეები, მაგრად ვკიდია რა. ანუ საერთოდ არ მაინტერესებს მაგ საკითხზე ვიდეოს ფიქრობს, იმიტომ რომ მე ჩემ აზრს გეუბნებით, ვისაც უნდა გაიგებს, ვისაც არ უნდა, ვერ გაიგებს. რაც შეეხება ინტერიერს და რაც გულისხმობ ძალიან კარგად ჯდომაში. იმის გარდა რომ ეხლა ინტერფეისზე და რაღაცებზე ავხსნი ცოტა ხანში, ყველაზე ძალიან რაც მომწონს, აი ეს ხელის დასადები, სადაც კლავი მიდევს, არის ძალიან რბილი და თან ეხლა აქ რო ზიხარ, ისე ზიხარ, რომ აი აქ გიწევს ყველა რიცხვი კლავის დადება. აქამდე გაუბედურებული არ არის. აშკარად 30000 კილომეტრში უნდა მოკვდარიყო ეს რომ მოსაკვდომი ყოფილიყო. ცოცხალია, საერთოდ არაფერი არ ჭირს. აქეთ ამ ხარესაც ისევ ზივა რომ ანუ ორივე მკლავი იდეალურ სიმაღლეზე, ანუ თან ნახე, ის კი არა რომ ერთი ზევით, მეორე ქვევით, მესამე შიგნით, მეოთხე გარეთ. არა, ანუ
იდეალურად ვზივარ და იდეალურად მიდოს ორივე ხელი ერთ თანაბარ სიმაღლეზე მაქვს ორივე მკლავი. ანუ სამართავად არის ძალიან კომფორტული. ვარცხერა ხელის დასვენება თუ მინდა, ვარცხერა ხელს ჩამოვდებ და ვასვენებ ისე რომ არაფერი არ მაწუხებს აბსოლუტურად. ანუ ვისაც დიდი ხანი ავტომობილებით გივლიათ, ეგ გამოცდილება გეცოდინებათ როგორია რაღაცა რომ თავიდან ერთი შეხედეთ პირველ ჯერზე რომ ჩაждები თითქოს არაფერი და მერე ხვდები როგორ გიქმნის დისკომფორტს რაღაცა გზაში რა. შეიძლება ხა არაფერი სასწაული ისეთ დისკომფორტი არ იყოს, მაგრამ ნუ არასასიამოვნოა და ყოველ შემთხვევაში მანქანისგან მიღებული სიამოვნება ანუ გზაზე დიდი მანძილის გავლაზე ძალიან მნიშვნელოვანია რომ ერგონომიურად კონდეს მანქანას ყველაფერი მოწყობილი და შენზე იყოს მორგებული რაღაცეებს არ ეწვალებოდე რა. მაგალითად ანუ მარცხენა ხელის დასვენება თუ გინდა ჩამოდებული გარ ჩვეულებრივი და ასვენებ რა. საჭეზე თუ ორივე ხელის მოკიდება გინდა იდეალურად ზიხარ, ანუ ყველანაირ ზომაში იდეალურად ზიხარ, არც შორს არის, არც ახლოს საჭე და აი ეს არის ზოგადი დისპოზიცია, რა პოზიციაში ადამიანი უნდა იჯდეს, ოდნავ ჩახრილი მკლავით და ორივე ხელი საჭეზე აქეთ-იქით კუთხეში. იმისთვის რომ იდეალურად მართო ავტომობილი, ნუ ზოგადად თეორიაში ეგრეა ჩანაფიქში და ვინც ცდის, ანუ საკმაოდ კომფორტული ჯდომის მეთოდია, მაგრამ ასევე მე მიყვარს მკლავი როცა მიდევს და ის ვზივარ და მარცხენა მხარეს გავიგეთ ყველაფერი კარგად გვაქვს. რაც შეეხება მარჯვენა მხარეს. მარჯვენა მხარესაც ანუ რიჩაგი, ანუ სელექტორი სიჩქარეების ისე აქვს გაკეთებული, რომ ხელი ზედ რო გაქვს ჩამოდებული, ანუ იდეალურად სრულფასოვნად ისვენებს ხელი, ისე რომ არსად არაფერში არ გძაბავს რა. რაიმე ნივთის აღება დადება და განსაკუთრებით ტელეფონის თუ გჭირდება, აქ wireless charger-ი აქვს, რა თქმა უნდა, სასურველია რომ გაგრილებაც ქონდა wireless charger-ს და ტელეფონი არ გადახურებულიყო, მაგრამ მე ვარ ადამიანი, რომელიც wireless charger-ს არასდროს არ იყენებს, არც აქვს ჩემ ტელეფონს, მაგრამ როცა გქონდეს მაინც არ გამოვიყენებდი, წინას ქონდა და არ გამოვიყენებია, მაგრამ ანუ ტელეფონის დასადება ძალიან კომფორტული ადგილია. საჭიქეებიც იდეალურად აქვს, ნუ წვენი დავლია, აღარ არის, მაგრამ საჭიქე მაინც არის თავის ადგილზე და იდეალურად თავის ადგილზეა და თან ღრმა არის და მყარია და არსად არ გაიქცევა ჭიქა, არ მოხევს და გზაში დევნა არ დაგჭირდება და ასევე წვრილ ჭიქასაც და ანუ პირობითად ენერგეტიკის ბოთლს და დიდ ჭიქასაც უპრობლემოდ ჩადებთ ისე რომ არსად არ გაიქცეს. ჰედაფი იდეალურად აჩვენებს და ყველაფერს იდეალურად ხედავ და ანუ ხედავების არეალშიც იდეალურ წერტილშია. ფეხი გაზის პედალზე რომელიც გიდარს, ანუ მუშა ფეხი ასე ვთქვათ, რომელთაც დადიხარ. გაზეს და მოხროჟზეც იდეალურად არის და ქვევით მარჯვნივ ფეხის მისაყუდებელი ძალიან კარგად გიდას აქვს, მარცხნივ ფეხის დასადებიც ძალიან კარგად აქვს, ანუ სწორად გიდევს ფეხი ყველანაირი მაიმუნობის გარეშე, ისე რომ არ დაიღალო და ასევე მან თუ ფეხის დადება არ გინდა და სწორად გიყვარს ფეხის დადება, ანუ ესეთ პოზიციაში. ეგეც შეგიძლია, ანუ ავალაბერს ვამბობ, იმიტომ რომ ამასენებზე ერთ-ერთ ავტომობილში ვიჯექი, არ დავასახელებ რომელ ავტომობილში და მარცხენა ფეხი დამეღალა, ანუ ეგეთი რაღაცები, აი აქ საერთოდ არ არის. საჭეს რაც შეეხება, საჭეს ესეთია სრულიად მისაღებია, არაფერი განსაკუთრებულიც არ ხდება და არც არაფერი უარყოფითი არ აქვს. მართვის ღილაკები საკმაოდ ინტუიტიურია და მარტივად ხვდები რა ასაკეთებს, როგორ აკეთებს და ასე შემდეგ. მაჩვენებლების დაფაზეც სრული ინფორმაცია გაქვს, რაც გჭირდება, მათ შორის ზეთის რაოდენობა, მათ შორის წყლის ტემპერატურა, საწვავის რაოდენობა, გარბენი და ასე შემდეგ და ნუ კიდევ საბურავის წნევა და ბევრი დეტალის გამოტანა შეგიძლია, რაც შეგჭირდება აქ. მაგრამ სრულიად საკმარისია იმისთვის რისთვისაც ამ ავტომობილს ვიყენებთ. ასევე წვაც აქვე გიჭანს და ნუ 6891 კილომეტრის განმავლობაში საშუალო წვა აქვს 11.1 ლიტრი და საშუალო სიჩქარე არის 31 კმ/საათი, რაც გვეუბნება იმას, რომ ავტომობილი ტრასაზე არის ნასიარულები რაღაც რაოდენობა, ანუ ტრასაზე უწევდა სიარული და ეს არის საშუალო წვა, ეს არ არის ქალაქის წვა, ეს არ არის ტრასის წვა, ეს არის საშუალო შერეული წვა. ამ შემთხვევაში ქალაქში ჩემი მოგზაურებული ვარაუდი დაახლოებით 12 ნახევარის დიაპაზონში დაწვავს, ტრასაზე 10-ზე ნაკლები უნდა დაწვავს წესი და კანონით. რაც შეეხება მულტიმედიას, აი მულტიმედიასთან მაქვს ბევრი კითხვა, იმიტომ რომ CarPlay უცადეთ და კატასტროფაა, ანუ სხვა ავტომობილებთან შედარებით აი საშინლად მუშაობს, არაინტუიტიურიც არის და პლუს ამ ყველაფერს ანუ ის რუქა სადღაც დაბლა აქვს, ანუ მოკლედ რა ძალიან არ მომეწონა CarPlay. Android Auto საერთოდ არ აქვს, რაღაც თავის ჩაშენებული სისტემა აქვს, რომელიც იდეაში mirror link-ი, ანუ ეკრანს, ტელეფონის ეკრანს, ანუ ტელეფონის ეკრანს კლონავს და აქ გაჩვენებს, მაგრამ სამწუხაროდ ჩემი ტელეფონი მანდ ვერ დავაკავშირეთ. მულტიმედიაში თვითონ ანუ ავტომობილის ოფციების და რაღაცების არჩევა ჩვეულებრივ აქვს, როგორც Tesla-ზე და სხვა დიდ ეკრანიან ავტომობილებზე და ეს საკმაოდ მარტივად არის, ასევე მოძრაობის რეჟიმების არჩევაც საკმაოდ მარტივად აქვს, თუმცა ძალიან არ მომწონს, მე ისე ვიგდავრუნდები, რომ მე ვარ ის ადამიანი, რომელსაც
არ მოსწონს, როცა ავტომობილზე კლიმატის მართვა აქვს აი აქედან. საჭიდან არ მიძებნია სხვათა შორის შეიძლება გქონდეს რაღაცნაირად და ეხლავე მოძებნით თქვენთან ერთად, ანუ რამდენად მარტივი საფონელი იქნება, ეგეც გამოჩნდება, თუმცა აი აქედან რო აქვს გათბობის და ანუ სალონის კი არა სხვადასხვა დეტალების გათბობა ვენტილაცია, მაგალითად საჭე, სკამები 4-ვე, სხვადასხვა უკანასწრება და საკმაოდ კარგია ეგ. ვენტილაციაზე მხოლოდ წინა სკამებზე აქვს ვენტილაცია. ასევე დრო შეიძლება დააყენო რამდენი ხანი უნდა იმუშაოს გათბობა, ამა თუ იმან რასაც ჩართავ და ასევე აქეთ აქვს მართვა ინტერიერის გათბობის, ანუ არა სასიამოვნოა, როცა ფეჩს აქედან მართავ რა. მე ყოველ შემთხვევაში დიდად არ მომწონს აქ რა comfort window closing reminder და auto heating of steering wheel. საჭის ავტომატური გათბობაც აქვს, რა თუნდა და რას აკეთებს არ ვიცი, მაგრამ საჭე ავტომატურად გათბება. ყოველ შემთხვევაში რამდენჯერაც ცივში ჩავჯექი ავტომობილში, საჭე თავის არ გავთვალა, მაინც ვერ მომიწია გათბობის ჩართვა და რაც ნიშნავს ეგ ფუნქცია არ ვიცი. მოდი ხა აქ მენიუში ვნახოთ თუ აქვს საერთოდ რამის საშუალება მოუდებში რას გვაძლევს, არა მოუდებში აუდიო მოუდების არჩევა გვაქვს. არცხრე მარჯვნივ ალბათ მუსიკის სკროლია, მეც არავის არ გვაძლევს და აქ არჩევის საშუალებას გვაძლევს და ვირჩევთ ესე იგი ჰედაფი ჩართოთ თუ გამოვთოთ, აქედან კი ბატონო ჰედაფი გამოირთო, ტელეფონების სიგნაკი და всё ეგ არის, ანუ მეტი აქ მოუდებშიც არაფერი არ აქვს. მოგეთ კლიმატის კონტროლი არც საჭიდან არ აქვს, აქეთ კრუიზ კონტროლია, საერთოდ კრუიზ კონტროლზე მოდი გავტესტოთ. ზოლს რამდენად ვიყვება და გზიდან რამდენად გადავარდება რა. დავაყენეთ 71-ზე და მე შევეცდები რომ არ მოვუხიოთ თვითონ ასეც ძალიან მაინტერესებს. თუ დავირეცეთ, გაიგებთ. საერთოდ რამდენიმე ჩინურ ავტომობილზე ვცადე ამ ფუნქციის გამოყენება, ხელი მოკიდეო მეუბნება, მოკიდე. რამდენიმე ჩინურ ავტომობილზე ვცადე ამ ფუნქციის გამოყენება და თითქმის ყველამ დამტრევა გადაწყვიტა, ეს იგივეს აკეთებს. არც ეს არაფერი და დიდხანს სიცოცხლეს. ნახოთ, ეხლა მარჯვენა მოსახვევში რას იზავს? არა, ანუ ფაქტია რომ იქ ვერ მიხვდა. კაი, აქ მიხვდა. იქ ფაქტია რომ ვერ მიხვდა რა უნდა მოეხვია. ბიჭო, შეიძლება შემეშინდა და არც მე დავაცადე. არა, შეგეშინდა. გადადიოდა ხო აშკარად. შეგეშინდა. აჰა, მე კიდია რა გინდა კაცა. კაი, აი იქ ნახოთ, აბა რას იზავს. კაი, აქ მიაგნო მოსახვევს, იქაც მიაგნო რომ კედელია. ნუ ყოველ შემთხვევაში მაინც ბოლომდე ამას არ ენდოთ რა, ანუ ნებისმიერ შემთხვევაში ესეთ სისტემას ბოლომდე რო არ უნდა ენდო, ეხლა მაგაზე ორი აზრი არ არის და არც ერთ ავტომობილზე არ უნდა ენდო, ერთადერთი რომელი ავტომობილის მსგავსი სისტემაც ასე თუ ისე მომწონს და ასე თუ ისე რაღაც დონეზე ვენდობი არის Tesla-ს FSD, რომელიც რაღაც დონეზე მართლა კარგად მუშაობს. თუმცა იქაც აქვს იმის პოტენციალი, რომ თავყვა მიილეწოს, ამიტომ ბოლომდე მაინც ვერც მაგას ვერ ვენდობოდი. სხვა შემთხვევაში დავადგით მუხროს ფეხი და კრუიზი გავთიშეთ. ეს არის G-Pilot, ესე იგი, ზოლის გაყოლა და ბანკანის follow და რაღაცები G-Pilot-ია. თუმცა შეიძლება ეხლა ტრასაზე ამით არასდროს არ ვიარო და მოსახვევში ამის იმედად არ ვიყო, მაგრამ საცობში ძალიან კარგი ფუნქციაა, როცა წინა ავტომობილს მიყვება და ანუ თუნდაც ბანზეც ძალიან კარგი ფუნქციაა, თუ რაღაცა ბოდიალი არ გიწევს აქეთ-იქით და ესე მოსახვევი და მიხოლ-მოხოლ გზები არ არის რა, ამ შემთხვევაში ბანზეც საკმაოდ კარგი ფუნქციაა და ნუ საცობში ხო საერთოდ ეს არის ამას ვთქვა, თუმცა საცობში რაც დავამოღავე, თუ საჭეს ხელს აკიდებ, მაინც არ მუშაობს, ამიტომ თქვა ბოლომდე ტელეფონის სკროლვა საცობში არ გამოვა. ცოტა გზასაც უნდა უყურო და საჭესაც ხელი მოკიდე. სხვანაირად ეგ ყველაფერი არ იმუშავებს. ასევე მულტიმედიაში რაც შეეხება იმას, რა ქვია, დისპლეიში რაც შეეხება, ნუ გვაქვს USB რადიო და Bluetooth აუდიო, ხმა საკმაოდ ნორმალურია, Infinity-ის ბრენდის აუდიო სისტემა აღენია და ნორმალურია, ვარსკვლავებს არ წყვიტავს. ბენგი არ არის, მაგრამ ცუდიც არ არის ყოველ შემთხვევაში. რა მეტი მულტიმედიაზე სათქმელი არაფერია და აი ეს ღილაკი ძალიან კარგად გიას, ძალიან კარგად აქვს გაკეთებული და სხვა შორის დღეს აღმოჩენ ერთი ესეთი რაღაც. არც ერთ მანქანაში არ შეიმჩნევია, შეიძლება არც დავკვირვები ვარ. მარცხენა მოხმარს რომ მოხვევის მაჩვენებს, ანუ power-ს ეგრეთ წოდებულს რო რთავ, მარცხნიდან გესმის ხმა და მარჯვენას რო რთავ, მარჯვნიდან გესმის ხმა. არა. ეს არ მინახავს. ანუ არსად არ დამიფიქსირებია რა.
და რაღაცა ალბათ კარგი არის რა. ანუ ყოველ შემთხვევაში ციკ-ციკი რო გესმის იმას მაინც ხვდები საით ამავდროულად რიგი დაგჭა. თუ დაგჭა რა თქმა უნდა. მაგრამ ინტერიერზე აქ მეტის ხო კიდე ერთი საკითხი ქვევით აქვს Type-C ორი პორტი, ერთი რომელიც data პორტია, მეორე მხოლოდ charging პორტია და აქვს ასევე ვოლტაჟის შესაერთებელი, ანუ გადაყვანის შესაერთებელი, რომელთაც შეიძლება ტელეფონის გადაყვანები და რაღაცები შეერთო და ასევე საფულეების და რაღაცა ზედმეტი ნივთების, რომელსაც Tango მოიტანს, დასაყრელი ადგილია მან. ხო, ანუ ესეთია რა, საკმაოდ კარგი ადგილია და Tango მეუბნება რომ ეს არის უკიდეგანო. ძიროა მე მაგის. კი, ნამდვილად საკმაოდ ისეთია რა, ხელი შეგიძლია დამალო. ძალიან ხელი შეგიძლია დამალო. ხო, ბარდაჩოკის მაინტერესებს. კროგაზეა? ეგეც გაიღრმა. ეგეც კაი უძიროა და სრულიად მისაღები ზომაა. აქეთაც ანუ კარებში კიდე ერთი ჭიქის ჩასადები და საკმაოდ ბლომათმითის ჩასაყრელი აქვს, მოკლედ ანუ ისეთია რა. ხო, კიდე ტორპედოზე მინდა ერთი რამე ვთქვა, რომ აი ეს მინდა ვიყო ალკანტარა თუ რაღაცა რო აქვს გადაკრული, საკმაოდ კარგ საქმეს აკეთებს, იმიტომ რომ ზოგადად ავტომობილების უმეტესობას ტორპედო როცა უპრიალებს, მე საქარემინაზე ირეკლავს მაგ პრიალს და ძირითადად მზიან დღეებში მithumetes თუ ისეთ კუთხეზე დაეცამზე, საერთოდ აღარ ჩანს ხოლმე წინ არაფერი. ამ შემთხვევაში ეს მოალკანტარო რაღაცა თავის საქმეს აკეთებს და წინ საკმაოდ საქარემინაზე საერთოდ არაფერი არ ირეკლება, საერთოდ არაფერი არ გაწონებს. ნუ სარკე კიდე ჩვეულებრივი აქვს, ასევე აქვს ჭაღი, ესეთი ლუსტრა აქვს, რომელსაც აანთებს და რაღაცების სალონში გამოჩნდება. ნუ ავტომატური collision reporting-ი რო აქვს, რომ წინ რანქანაც არ დაეჯახო, ეგ კი დავინახეთ ავტოცოტაზე, იმიტომ რომ სადღაც ჯანდაბაში ვიყურებოდი და რაღაცის დაჯახების პოტენციალიც არსებობდა, კი წინ იყურეო. ნუ ლუკის გასასწრენ დასახური და კიდე ერთი ყველაზე საინტერესო რამე, რაც არც ერთ მანქანაში არ შევხვედრია, უბრალოდ შეიძლება მე არ შევხვედრია და არსებობდეს. 3-ზე-2 ეს არის ნივთი, რომელსაც ვერავინ ვერ ვიტანთ და ძალიან საჭირო ნივთია რა. ანუ ჩვეულებრივი 3-ზე-2 როცა უყენია მანქანას, ჩამოწეული როცა გაქვს, კი, არაფერს არ გიფარავს, ანუ წინ ყველაფერს ხედავ, მაგრამ მაინც არავის არ გვიყვარს, როცა ეს ჩამოწეული გაქვს. ანუ რაღაცნაირი დისკომფორტია. ალბათ აქ ძალიან ჭკვიანური რაღაც მოფიქრებული. როცა ჩამოწეული გაქვს, ამ შუშის წყალობით მზე არ გაჭყიტავს, მაგრამ დისკომფორტსაც არ გიგებს. ანუ იმ ეფექტს არ გიტოვებს, რომ აქ რაღაცა დახურული გაქვს რა. ეხლა ეს რომ ეს იყოს დახურული, ანუ ეგ ეფექტი მექნებოდა, რომ რაღაცა ზედმეტად დაბლა მაქვს თავზე მადებს. ამ შემთხვევაში ეგ ეფექტი საერთოდ არ გვაქვს და ძალიან ჭკვიანური მოგონებაა რა. ყოველ შემთხვევაში ჩემი აზრით, ბოლო 3 დღე რა, 4 დღე თუ რამდენი დღეც არის, რაც ავტომობილით დავდივარ, ძალიან ხშირად მომიწია ამის გამოყენება, იმიტომ რომ გულ მოვიწყივარ და სათვალე ძირითადად სახლში მრჩება და მან აი ეს არის ძალიან ჭკვიანური და ძალიან მარტივი რაღაცა, რომელიც ძალიან კარგ საქმეს აკეთებს. აი ეს კი დიდი ღვინის საცობია. კიდე ერთი საინტერესო რაღაც, აქაც მინდა და მეჩვენებინა, ნუ დინინგი რო აქ ფარებს ნუ ჩვეულებრივი ამბავია. ფარების ზევით ქვევით აწევის საშუალება გვაქვს, რაც ძალიან კარგი ფუნქციაა, ასე ვთქვათ და სადღაცას თუ მიდიხარ და ხედავ რომ ვიღაცას მაგრად აწუხებს შენი აშვერილი ფარები დაბლა დაწევ და აღარ შეაწუხებ და ასევე ყველაზე საინტერესო ინტერიერის ყველაზე საინტერესო გადაწყვეტა, რომელზეც პირველ ცდაზე მაგ რაღაცასთან შეხებისას პირველად როცა ინტერიერში ეგ რაღაც გჭირდება ძალიან გაერორებს, ანუ გაფიქრებს უცბად, მაგრამ როცა ეჩვევი ძალიან კარგი რამეა. ეგ არის აი ეს. ანუ ძალიან კარგად აქვს, ანუ ინტერიერში ზის იდეალურად ეს, ისე რომ თან ანუ ხელსაც ძალიან კომფორტულად კიდევ, ანუ საერთოდ დისკომფორტს არ გიგებს, ანუ ჩაყოფა, ამოყოფა, არაფერი არ გჭირდება. და თან კანთთანაც ძალიან კარგად არის კანთთან მიმართებაში ძალიან კარგად გამოიყურება. ასევე გვაქვს ეს ცვეტა მუსიკას დაუძახებდი. ხო, ნუ კაი. კლიმატის ცვლილებისას და ნუ მუსიკის ჩართვისას და რაღაცეებზე შეგიძლია დააკონფიგო და აქ equalizer-ი დარბის რა. მაგრამ ნუ ჩემთვის კიდე ერთი საკითხია სათქმელი ინტერიერის პლასმასებთან დაკავშირებით 30000 გარბენიანი მანქანისთვის ზედმეტად ანუ ცოტათ არის კი და დაკაწრული თითქმის არ არის ეს ინტერიერი ასევე ეგეც ძალიან იშვიათია რომ ამ გარბენის ავტომობილზე ესეთი პრიალა ზედაპირები არ იკაწრებოდეს აი ისი აქ რა ელემენტარული ხმარების კვალი ეტყობა და არა შკურკით ვიღაცა ისდა და მაგალითად იგივე ველარს აქვს ესეთი პრიალა და იქ გონია რომ შკურკით ვიღაც კი არის იჯდა ვიღაცას მისია ქონდა რომ ეს უნდა გაეშკურკა ისე გამოიყურება როგორც კი ჩაჯდები ავტომობილში და 5-6000 კილომეტრის მერე იქ არ არის საუბარი 30-ზე და 40000 კილომეტრზე ამიტომ აქაც ძალიან მომწონს მოკლედ ანუ ისე გამომივიდა რომ ამ მანქანას ქება დიდების მეტი არაფერი არ ვთქვა მანქანაზე
მაგრამ აი თითიდან გამოწოვილი მიზეზების ლაპარაკი არ მიყვარს ხოლმე. რა რაღაცაზე რომ აი ტყუილად გაურება რო ქვია რა სიტუაციას ბოდიში ამ სიტყვაზე. ვცდილობდი რომ ამ ვიდეოში ნაკლები მაქსიმალურად ცოტა მებილს იტყობა, მაგრამ ზოგადად აი მიზეზების ზემნას გაურებას ვეძახი. მე რომ აი რაღაცა აი აკა აი საძმაო აი უნიტორი და ეგ ორი ფეხით რო ეკაჩები რომ ეს პლანშეტი გატეხო რა ანუ არა ჩემთვის სრულიად მისაღებია და ის ყველაფერი რასთანაც არის ეს ავტომობილი აკავშირება ამას ეხლა მე არ მოთხოვ რომ რაღაცა ჰაი კლასის კომფორტი ქონდეს არ მოთხოვ რომ რაღაცა უაზრო ოფროუდზე დადიოდეს თუმცა დღეს სადაც არა ძალიან ყოფილი ვარ და ძალიან გამაკვირვა ანუ საერთოდ არ ველოდი რომ მან დეგრეიული და ეხლა გამოვედით საერთოდ სხვა ვიდეოს ვიღებთ რა და ნორმალური ხედის ფონზე გვინდოდა რომ გადაგვეღო ეს ვიდეო რაც ვიღებთ და ამიტომ მოვადექით იმ ადგილს სადაც ჩელენჯი გვაქვს გადაღებული და გზა ისეთი დაგხვდა რომ მე მგონი გადასაღები ამ მანქანით ვაგზაზე როგორ ავალთ და ავალთ თუ არა საერთოდ რა. მოდი ცოტა ხა რა გამოგვივა. ჩვენ და უნებლიე ჯილის ვიდეოში თან ტალახიანია. ჯილის ვიდეოში პატარა ოფროუდიც გვექნება. როგორ ადის ჩვენი ჯილი თითქმის ჯილზე. ისეთ ადგილზე გავიჩიტეთ რა. ჩვენ და უნებლიეთ პატარა უგზოობა მოგვიწია. არა ეს არის რა ქვია. აი, ყოველდღიურ ცხოვრებაში ხო შეიძლება ესეთ გზას მიადგეს ადმე რა? არა, ანუ ისედაც რა, ეხლა ადამიანს სადაც სოფელში რომ მიდიხარ, სადაც დიდხანს არ ყოფილიყარ, შეიძლება ესეთი რაღაც გაგეჩითოს უსვათ გზაზე. ო, ჩვენ რამე გავთიშავდით არ იქნებოდა? და სხვათა შორის არაფერი არ გამითიშია, სპეციალურად ჩავაგდე აი იქ საბურავი, აი ეხლა სპეციალურად ვაგდებ, სადაც ვაგდებ. და მინდა გითხრათ ეგის რომ not bad. ანუ вообще not bad. ანუ არც მოცურება მაგათშული არაფერი არ მიქნია საერთოდ. თენგოს რამენი უბრალოდ მარტო twins მეტი არაფერი. მე ვარ. და მინდა გითხრა რომ საერთოდ not bad. ისი ამოვიდა როგორც უნდა ამოსულიყო რა. ჯერ კი ახლა ამ მანქანას არ ვიღებთ, მაგრამ ანუ ძალიან მომეწონა. უბრალოდ ეს მანქანა გადასაღებად ყავს სამოყვანილი, მაგრამ ჯერ მინდა რომ როგორც ყველა სხვა მანქანას ვიღებ, ხოლმე აქაც რამდენიმე დღე ვიარო და უმუღამო, შეგრძნებები ბოლომდე გავიგო, მე ტექნიკურადაც შევამოწმო, ნახო რა როგორ არის აწყობილი და მე გადავიღო ვიდეო და ეხლა ანუ ახალი სამოყვანილი ყავს და უბრალოდ სხვა ვიდეოს გადასაღებად ამოვედით აქ და შემთხვევით წაუოფროუდეთ და სხვა შორის ანუ რავი მომეწონა. ჰილდისენთი სადნახე მაიცადე კაი დაღმართან გავაჩერე. სპორტის ნო ოფროუდი და რა სიზახი. კომფორტით ამობოდიალდით ჩვენ ხო? ძალიან მეხარია. ინტელი ალბათ პროცესორია. არა. ამდე ხა ჯერ გავჩერდეთ და დრაივებში ვნახოთ ჯერ აქ რა გვაქვს. ინტელი რა არის, რა საკეთებს? რუჯდება. ეკო ალბათ ეკონომიური იქნება, კომფორტი, ალბათ კომფორტული უნდა იყოს. სპორტი ეხა აი ველოდი რო გაწეთლდებოდა რა, უეჭველი უნდა გაწეთლებული იყო. სნოუ ეხა გათეთრდება და ოფროუდი უნდა გააყვითლდეს ან რა. რა ციცის რა. რა ციცის. ეს ხო ის არის ჩოლებული Land Rover-მა რაც გააკეთა თავის დროზე, მე ყველამ გადაიღო რა. კაი, ისევ ან ოფროუდი ჩავრთოთ მოდი რა, ესე ჩავიდეთ რა. და სადიპოვე ჰილდისენთი. რა მიცვლება, ნახე? მანდარა ხო, რაღაცები სპორტზე რაღაცა შეიცვალა. ესე დამშვიდდა. აბაროც, ანუ იმას ხსნის ვითომ ქათაუთია კან რავე? აი, ჰილდის. გითხარი აქ ვიყავ. თან მოცურება რატოა გათიშვა ოფროუდში როა ალბათ. ეხა ამან თავის თუნდა ჩაგვიყვანოს წესი და კანონით. ტორმოზი არ ვადგავ ფეხს. ხო. აშკარად რაღაცას ძინავს. აი გამაქვს ფეხი მოკეცილი. მოდი ახლა აქედან გავიარო თუ ჩავაგდებ საიმაში ვნახოთ. თუ ჩავსრიალდებით იქ. თუ არ ჩავსრიალდით, ძალიან გამიკვირდება და გამიხარდება. აი ხა გვაქვს პოტენციალი გადასრიალების ისეთ ადგილზე უნდა გადაიაროს. გადაიარა ბიჭო. ბიჭო, აი სიჩქარით ის და. ხო. კარგად აკონტროლებს ძა. კი.
ერთხელ არ გაცურებულა. ანუ თავიდან რომ დაიძრო, მაშინ როდესაც ჩაცურდა და როგორც კი დაუმოღამა რომ გაიჩერებინა ოპა არიქაო. აი ხა ძალიან საინტერესო იქნება. აი რა კაი ჩარმავება აქვს და მარჯვენ გადავარდნის პოტენციალიც გაგვაჩნია. ნამდვილად გაგვაჩნია. აბა ცადოთ რომ არ ჩამოვეკიდოთ მუცლით ეხა იქ სადღაცას. ეხა ეს თუ აქ ამოვიდა და არ გადავარდა ძალიან გამეხარდა გიღებ გაჩერდი. მედი. მაგრამ ამოდის რაღაც. ხო, რაღაცა ამოდის. აი კანდის და ეს თუ იქ ავიდა ეხა და არ გადავარდა მართლა. ბიჭო თან ნახე ზამთრებზე დგას და თან ტალახია გაკრული ეხა ხუია უეჭველი აქვს ხო ოხრად აი როგორ გამოიარა იცი გეგონება პურის საყიდლად მაღაზიაში მივდიოდი რა ნახე როგორც ანუ პროსტა უყურე რამდენი ტალახია გაკრული რომ აექსრიალებს მანქანა არ გამოჩნდება ეგ მაგრამ ხო არა ხმა ხო ისმის ვაფშე არ ველოდებოდი ამ მანქანისგან საერთოდ არ ველოდი რომ იქ ეგრე მოიქცეოდა ასვლაზე და ანუ ასვლით რო ავდიოდი გზას რო უყურებდი ისეთი გზა იყო რომ ჩამოსვლაზე მეთქი მაგრა ვიწვალებ მაგითო ვკითხეთ ეგნოს რომ იქიდან სხვა არამე ჩამოსასვლელი გზა თუ იცით ხო იმიტომ რომ გზა ანუ მაგრა მეშინოდა ჩამოსვლა უკან ძალიან დიდი შანსი იყო ჩამოცურების უაზრო ჩამოცურებისთან მაგრამ მუხრუჭზე აი დაბლა სანამ არ ჩავავარდით და ანუ მარცხნივ ამოსვლა არ დამჭირდა მანამდე ფეხი არ დამიდია ისე ჩამოვიდა საერთოდ ასევე ნუ ვიტყოდი რომ სასურველი იქნებოდა რომ ჭერიც შავი კონდეს ბევრად დიდრულ ელფერს ძენს და ასევე ბევრად კომფორტულია ჩემთვის უი კიდე კომფორტთან დაკავშირებით ჩემთვის ყოველ შემთხვევაში ესეა ვიღაცისთვის შეიძლება ის პირიქით დისკომფორტი იყოს ძალიან მომწონს სიმაღლე აბიუკის ანუ დაახლოებით CLS-ში როგორც იხარ დაახლოებით ეგ ეფექტს გაძლევს აგჯდომა იმიტომ რომ საკმაოდ მაღლაა ანუ მანქანიდან გადმოკიდებული არ ზიხარ ეს შეიძლება ვიღაცისთვის არაკომფორტული იყოს ვისაც იღლიამდე მანქანის და ხელის გადაყოფა უყვარს მაგრამ ჩვეულებრივი ნორმალური ადამიანებისთვის ძალიან კარგად ვზივარ და ძალიან კარგი იმის რა ქვია შეკროლობის სივრცის განცდას მიწევს რა ანუ ისეთ შთაბეჭდილებას მიტოვებს რომ ძალიან მყუდროდ ვზივარ ნუ ყოველ შემთხვევაში შთაბეჭდილებას კი მიტოვებს მაგრამ ძალიან მყუდროდ გძნობ აქ თავს ძალიან იშვიათი შემთხვევაა რომ მე ავტომობილით დავდიოდე და ვიძახდე რომ აი ამ ავტომობილით სიარული მომწონს და კიდევ დიდხანს ვივლინე ამ ავტომობილით ეს ის შემთხვევა როცა მაგას აი სრული გულწრფელობით ვამბობ და არა გულწრფელად ისედაც არაფერი არ მithქვამს არასდროს, მაგრამ აქ ეს მანქანა რო ჩემი იყოს, სანამ საგარანტიო პერიოდი ეკრება და აი მაგ პერიოდში ვივლიდი ყოველ დღე და თან ну რა თქმა უნდა მეორე რაღაცა მოსპორტული ისეთ ხასიათურმა ავტომობილს შევიძენდი, მაგრამ ეს იქნება და ჩემი ყოველდღიური გადაადგილების საშუალება თან ძალიან დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ ჯერ რაც ამ მანქანასთან შეხება მქონია, ყველაფერი მაგვაყოფილებს. ხმის იზოლაციაზე მინდა თქვა კიდე ხანო ზამთრის საბურავებზე დგას და ხმა საკმაოდ შემოდის, გარე დახმაც, ანუ ისეთი საამაყო არ აქვს. თან ერთიანი შუშა აქვს, ანუ ორმაგი და რაღაცა საოცარი შუშები არ აქვს. შესაბამისად, ანუ ხმის იზოლაცია რო გითხრათ, რომ რაღაც სასწაულ დონეზე აქვს, არა, თუმცა ეხა ქალაქის ტრაფიკში ვდგავართ ამ წუთას, ქალაქის საცობში ვდგავართ ამ წუთას და ქალაქის საცობშიც სადაც ნუ გარეთ სიგნალია იქ მანქანები დადიან ტრაილერი რაღაც ჩაივლის და რაღაცა სატვირთო შეიაგის სკუტერებმა ჩაგვიარეს ამ პირობებშიც კი საკმაოდ მყუდროდ გძნობ თავს და ეხა აქ რომ მუსიკა გქონდეს ჩართული ნამდვილად ვერანაირი ხმაური ვერ შემაწუხებს გარედან უკან ინტერიერსაც შეეხება სრულიად საკმარისია საბარგულს რაც შეეხება საბარგული ძალიან მომწონს იმიტომ რომ ანუ იმის გარდა რომ კარგი ზომაა ოფცია აქ ეგეთ არც არ მინახავს შეიძლება რომელიმე მანქანას გქონდეს მაგრამ მე ყოველ შემთხვევაში არ მინახავს. ანუ საბარგულის დაფა შეიძლება დაბლა დააყენო, ან შეიძლება მაღლა დააყენო. დაბლა თუ დააყენებ, მეც სივრცეს იგებ. ზემოთ, მაღლა თუ დააყენებ, მეც სივრცეს იგებ ქვემოთ. და ასევე სათადარიგო საბურავის მოყვება, რაც საკმაოდ იშვიათობაა თანამედროვე ავტომობილებში. რაც შეეხება ეხა CMA-ს. რა არის ეს CMA? ანუ ეს არის ჯილის შექმნილი, ჯილის, Volvo-ს
Link&Co-ს და ასე შემდეგ რამდენიმე brand post-არისთვის შექმნილი პლატფორმა და რას გულისხმობს ეს პლატფორმა. სავალი ნაწილის კუთხით. სავალი ნაწილი, უკანა სავალი ნაწილის წახნაგების რაოდენობა, ანუ გიტარების რაოდენობა, აგებულების მეთოდიკა და აგებულების წერტილები. თუმცა გიტარების სიგრძეში და ტრავერსის სიგრძეებში შეიძლება იყოს სხვაობა. ასევე ავტომობილის სიგრძეებში შეიძლება იყოს სხვაობა. ასევე უსაფრთხოების დარტყმის წერტილის კარკასები, ასევე კან სისტემა და ასევე ელექტრომოდულების სისტემა სრული ავტომობილის. ანუ აქვთ უნიფიცირებული და პირობითად ანუ შეუძლიათ აიღონ ნებისმიერი ახალი შასი ანუ 0-დან შექმნან შასი, ამ შასიზე გამოიყენონ ის შემუშავებული მეთოდიკა უკვე სავალი ნაწილის, შემუშავებული უსაფრთხოების კარკასი, შემუშავებული უკანა სავალი ნაწილი, ელექტროგაყვანილობის წერტილები და მეთოდიკა, მოდულები ელექტრო, კან სისტემები, უსაფრთხოების სისტემები და ააწყონ ავტომობილი ახალი ისე, რომ ნახევარზე მეტი კი არა და ძალიან დიდი ნაწილი რაღაც სახლიდან შექმნა და გამოგონება არ დაჭირდება. მან ინჟინერიაში სადაც ყველაზე მეტი დრო იხარჯება, იქ რაღაცები არ დაჭირდება. წინ McPhersonია, უკან მრავალწახნაგიანი გიტარები უყენენ, მრავალგიტარიანი სავალი ნაწილი აქვს დაკიდება, როგორიც აქვს მაგალითად Link&Co-ების უმეტესობას, Polestar-ებს, Volvo CX-40-ებს და ასე შემდეგ. ანუ ეს პლატფორმა აიღეს, დახვეწეს და თან მუდმივად დახვეწა მიმდინარეობს ამ პლატფორმის და იყენებენ ძალიან აქტიურად და სხვათა შორის ძალიან კარგი გადაწყვეტილებაა, ანუ იმარტივებენ ცხოვრებას და ღირებულებასაც საკმაოდ დაბლა აგდებს ამა თუ იმ ავტომობილის და მოდელის წარმოების, იმიტომ რომ აღარ გიწევს ძალიან ბევრი კომპონენტის ახლიდან შემუშავება. მაგალითად, ერთი მანგანის გიტარა შეიძლება აიღო, გადაიტანო მეორეს დააყენო. სამოხრუჭე სისტემა შეიძლება ერთის აიღო, გადაიტანო მეორეს დააყენო. მოდული ამა თუ იმ პირობითად რაღაცა display მოდული აიღო, ერთიდან მეორეზე გადაიტანო. head-up მოდული აიღო, მეორეზე გადაიტანო. ანუ ძალიან ბევრი ურთიერთგაცვლადი დეტალი გაქვს, რომლის ახლიდან გამოგონებას აღარ გიწევს და შესაბამისად ძალიან კარგია, როცა პლატფორმა გაქვს აწყობილი, რომელზეც რაღაცების ინტეგრაცია ძალიან ადვილია. თენგო მიხვდება ახლა მე რას გულისხმობ. თუ აწყობ რაღაცები ისე უნდა აწყო, რომ დამატებითი რაღაცების ინტეგრაცია იყოს მაქსიმალურად ადვილი. და აქ ძალიან სწორედ აქვს ეს ყველაფერი გაკეთებული, თუმცა საჭეზე და სკამზე CMA რატო აქვს დაწერილი, მაინც ვერ ამოხსენი. ანუ ამ ტექნიკურ ინჟინერულ რაღაცას და თან შენთვის ცხოვრების გამარტივებას მე თავზე რატომ მოხვდა და საჭეზე რატომ მიწერე, ვერ გავიგე. მაგრამ რაღაცის დაწერა რომ უნდა და აშკარად ფაქტია და რაღაცა დააწერა CMA აწერა. ტრიპაჩომე რა. ეს ტრიპაჩომე რა, ანუ რა, მე შენ რო ეხა მანქანას ადვილად აწყობ, მე უნდა მიხაროდეს 28 წერია რომ მანქანას შენ ადვილად აწყობ, ანუ ეს ტრიპაჩომე რა მაგას, მაგრამ ეს საკმაოდ კარგად ტრიპაჩომენ, მინდა გითხრა. და შეიძლება ნახე, ამ ტრიპაჩემ გამოიწვია ის რომ ყურადღება მივაქცია და გავარკვიე რა ჯანდაბა ეწერა. არიცოდი. არა შეჩემა რატომ და დავინტერესებულიყო ჯილი რა პლატფორმაზე აწყობს მანქანას, ანუ მეთქი ქვევიდან შევხედავ, კაი გავიგებ რა და ქვევიდან შევხედავ და გავიგებ კი არა, ყველაფერი გავიგე უკვე რაც საინტერესოა. ხო, ანუ საჭეზე რო ეწერა, იმიტომ გადავწყვიტე რომ პროცესი საჭეზე რა უბრალოდ სკამზე რო ეწერა, იმიტომ გადავწყვიტე რომ გამერკვია რა ჯანდაბა ეწერა აქ რა, ანუ რას ნიშნავდა, იმიტომ რომ ბეზირითად სკამზე რო აწერია ხოლმე, იქ არის Brabus, M, AMG, Harman, Cardon, Andon, Ganban და უცბად CMA. ანუ ეს CMA ვერ ვიხდი რა იყო და ეხლა ვიცი, მეც ვიცი და ეხლა თქვენც იცით ყველა. კაი, წავედით და დანარჩენი სავალი ნაწილს გავაგზავნით. დაგიბრუნდებით სავალი ნაწილით. ეხლა გლდანში ვარ მოსული, ქვევიდან მინდა და ტექნიკურად მენახა ეს ავტომობილი. თან ვიდეოში კი რამდენჯერმე ვამბობ 30000 აქვს გარბენი. ეხლა ვნახე და 27000-მდე აქვს დაახლოებით რა. მაინტერესებს 27000 გარბენზე სავალ ნაწილში რა მდგომარეობა გვაქვს. წილკაში ძალიან ცუდი ამინდია, ტალახში არ მინდოდა იქ შესვლა, ამიტომ ჩემი მეგობრებს ვთხოვე რომ გლდანში Fiat-ის და Jeep-ის სერვისში აგვეწია მანქანა და გვენახა ქვევით რა მდგომარეობა იქნება. ეხლა ცოტა ხანში გამოიყარე მანქანას და ამას შევაგდეთ. მანამდე მოდი კაპოტში ჩავხედოთ ბარემ. ალბათ ესეც საინტერესო საკითხია.
ხდებია, კაპოტში რა ხდება და აქვე ახსნი რომ ეს არის ტექნიკურად, ანუ ჩვეულებრივი პრიმიტიული ავტომობილია, ყველანაირი ჰიბრიდების და რაღაც დამატებითი სისტემების გარეშე, ჩვეულებრივი ტურბინიანი ძრავი აქვს, 4 ცილინდრიანი, არაფერი განსაკუთრებული არ ხდება და ისია ყველაფერი მოწყობილი, როგორც ჩვეულებრივი, ანუ ავტომობილებში მიჩვეული ვართ რა, ანუ აქ არ არის არაფერი რაღაცა ნოუ-ჰაუ სისტემა ჩაშენებული, რომელსაც ვერც ერთი ხელსარი ვერ გაიგებს, რატოა ჩაშენებული და როგორ არის. ყველაფერი ძალიან მარტივად არის გაკეთებული, 4 ცილინდრიანი, ძალიან ჩვეულებრივი ძრავიდეს და მოდი ბოლომდეც არ მოხსნი. ანუ პირდაპირ შევრქვევის რეიკა ჩანს ბაბინები, ანუ ყველაფერი მარტივად მისადგომია. რა თქმა უნდა, აქვს ფაზების კონტროლი, შევშევი კოლექტორიც ძალიან ისე იზიაყენია და მარტივი მისადგომია. ბაკის ვენტილაციის კლაპანიც აქვს, ანუ ძალიან ისე არის აწყობილი რა, მარტივად. გარდიგარდ მოდევს ძრავი, მე კი ძალიან არ მიყვარს არც ერთი ავტომობილი, რომელშიც გარდიგარდ მოდევს ძრავი, მაგრამ კიდე ერთი რამე უნდა აღნიშნო, რომ არ მიყვარს, იმიტომ რომ აჩქარებისას ცხვირის ხტუნვის ეფექტს გაძლევს და ძალიან არასასიამოვნო ეფექტია. თუმცა ამ ავტომობილში ჩაჭერისას ეგ ეფექტი საერთოდ არ მიგზნია. ანუ სიარულისას არ მიგზნია ის, რომ გარდიგარდ მოიდო ძრავი და არა სწორი მიმართულებით. ანუ ჩემთვის ეს არასწორი მიმართულებაა, როგორც აქ ძრავი დევს, თუმცა ეგ უკვე ავტომოყვარულის კუთხიდან უფროა, ვიდრე ჩვეულებრივი ავტომობილის, იმიტომ რომ ჩვეულებრივი ავტომობილს საერთოდ არ აინტერესებს აი აქ რა ხდება და ამას არასდროს არ ახდის. კიდევ კარგი ამას რო არ ახდის, იმიტომ რომ ძალიან მძიმეა. მაგარი მძიმეა შეჩევა. თან ამორთზეტორები არა აქ და ძლივს მიჭირავს. ნუ ამაზე მოჟმოტეს ეხა რა. მამა პაპურად ჯოხი გაუკეთეს რომ შეუდგა. ნუ ეგ არ მოწოს რა თქმა უნდა, მაგრამ ამ ფასიან ავტომობილს და თან ჩინელებს ეპატიებათ. და კარგად იხურე. მაგრად იხურე, ისეთი წონა არის. მაგრად იხურება. მოდი საბარგულს ვაჩვენოთ, ხო, საბარგულში თან ის საინტერესო ოფციაც ვაჩვენოთ, ბარემ. მე გამახსენდა ეს რომელ მანქანას ქონდა. რომელს ქონდა? 500X აქ ესე. ხო, ანუ საბარგულში მე ყველაზე რა ოფციაც მომეწონა, იყო აი ეს ოფცია. ეს ქვეშ ხო კიდე ადგილი გვაქვს აქ რა, ამის ქვეშ გვაქვს ადგილი. რამე რო იყოს და ეს ნახეთ როგორც იდო. ასევე ეს შეგიძლია ესე ჩადო. ანუ თუ რაღაც ისეთი ნივთების დადება გინდა ქვეშ, რომელიც ზევით არ გინდა რომ ჩანდეს და დაგორავდეს და რაღაცები ჭირდეს, ქვეშ ჩადებ და ამას ზევით დააყერებ. თუ მეტი სივრცე გჭირდება ზევით საბარგულში, ამას ჩაწევ ქვევით, აი აქ შეაგდებ ჩადებ და ქვევით უფრო მეტი სივრცე გაგიჩნდება, ანუ უბრალოდ ზევით ხარეს უფრო მეტი სივრცე გაჩნდება. და სხვადასხვა ძალიან ესეთი კომფორტული ოფციაა რა. მეტი აქ ეხა საბარგულში ესეთი განსაკუთრებული არაფერი არ ხდება, ჩვეულებრივი ამორთზეტორები თავის იღება, თავის კნოპკით იხურება ყველანაირი ზედმეტი მაიმუნობის გარეშე. და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხია, აქ ეხლა რატო არ ვზომავ უკან რამდენი ადგილია რა. მარტივად ახსნი, easy access-ია ავტომობილს, ანუ მანქანა რომ გადმოდიხარ სკამი მაქსიმალურად უკან გადის, რომ ადვილად გადმოხვიდე და დაждდე. შესაბამისად ეხლა ეს არ არის რა ზომაზეც მე ვზივარ ავტომობილში, ანუ ჩემს უკან ეს სივრცე არა. ისე რომ მიხურო ეს კარი არ წავა, ეს სკამი არ წავა ნეტა წინ. კი, წავიდა. კაი. მივიდეს მაშინ ჩემს ზომაზე დადგეს, რა ზომაზეც ვზივარ და ეგ არის რა ზომაზეც მე ავტომობილში ვზივარ. და ეს არის ჩემს უკან ადგილი. ძირითადად ავტომობილების უმეტესობაში ჩემს უკან ადამიანები ვერ ჯდებიან ხოლმე რა, ანუ ძირითად შემთხვევაში ეგრეა. აქ სივრცე სრულიად საკმარისია, სრულიად ნორმალურია. სკამი სხვათა შორის რბილია და მთლად, ანუ ეს ტაბურეტკის ეფექტი არა აქვს და პლუს ფორმაც ისე აქვს გაკეთებული, რომ უკან რო ზიხარ, ანუ ადამიანურად ზიხარ და ის სწორ ზედაპირზე ქელეხის სკამები რო იყო ხოლმე გაყოლებული, ეგეც სკამზე არ ზიხარ. ადამიანურად არო ჩავარდნილი სივრცე აქვს, სადაც შიგნით კომფორტულად ჩაჯდები, უკანა სკამის გათბობა აქვს, კარის გაღების მექანიზმი ზუსტად ისეთივეა როგორც წინ, შუშების აწევა და წევის მექანიზმი ზუსტად ისეთივეა როგორც წინ და მასალა ზუსტად იგივეა გამოყენებული რაც წინ. სხვათა შორის აი ეს მასალა ძალიან სასიამოვნო მასალა, ანუ არ ვიცი რა ტყავია, დერმანტინია, შემცვლელია თუ მკვდარი კატაა გადაკრული, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეფექტი ისეთი აქვს, რომ პრემიუმ ავტომობილში შეждები ეგეთ ეფექტს გაძლევს, მაგრამ ეს არ არის პრემიუმ ავტომობილი, ეს არის ჩვეულებრივი გადაადგილების საშუალება თან პრემიუმის ნამიოკებით, მაგრამ იქ მაინც ვერ არის. და არც უნდა იყოს, ანუ არც ცდილობენ რომ მანდ იყოს. რაც შეეხება წინა სალონს, ამ გარბენზე ერთადერთი დაზიანება რაც ვიპოვე მე სალონში, არის აი ეს ფეხის დასადები, რომელიც კოვრიკია რა, ანუ სვლადი კოვრიკია, რომელიც მძღოლის კუთხით გაცვეთილია და ნუ მაგას ვერაფერს ვერ უშველეთ. წინა სკამს რაც შეეხება, სკამი წინაც ძალიან ერგონომიულია, ანუ კარგად ზიხარ ძალიან შიგნით და არაფერს არ შეუწუხებია რა ამ პერიოდის განმავლობაში. აქვს ნუ ზურგში რაღაცების გაბერვა, გამომბერვის ფუნქცია, აქვს სკამის წინ უკან ზევით ქვევით გაწევა და ეს ტუჩიც გამოდის, ოღონდ მექანიკური აქვს, ანუ წინ უნდა ამოკაჩო და ისე გაწიო გამოწიო. როცა ზედ ზიხარ გაცილებით მარტივია ყველაფერი. ხო, ანუ ზედ როცა ზიხარ, ესე ჩაყოფ ხელს და გაკაჩავ რა. ანუ აქ ცოტა ეს არის რა ქვია, საწვალებელია ასე ვთქვათ. დანარჩენი ანუ სივრცეს კი ხედავთ როგორიც არის. ყოველ შემთხვევაში მე ისევ იმ განცდაზე ვარ, ანუ დაახლოებით წინა ნაწილი რაც გადავიღეთ ვიდეოსი, მას მე კიდე რამდენიმე დღეა გასული დღეს და ისევ ის განცდა მაქვს, რომ ყოველდღიურ ცხოვრებაში ამ ავტომობილით სიამოვნებით გადავადგილდებოდი. უბრალოდ ეს დღეებია ყოველდღიურ ცხოვრებაში ამ ავტომობილით
გადავადგილდები და არც ერთ დილით არ მქონია ის განცდა, რომ აუ კიდე ამით უნდა წავიდე. როცა ძალიან ბევრი ავტომობილზე მქონია ეგეთი განცდა და ძალიან ბევრი ავტომობილი დამზარებია სადმე წასვლა. ეს ის შემთხვევა არ არის რა, პირიქით ყოველ დილით რაღაც უფრო ეს ხალისით რომ მიდიხარ სადღაცას რა, გზა რო გასავლელი და არ გეზარება მაგზის გავლა, ეგეთი ეფექტი მაქვს და ძალიან მაოცებს სხვათა შორის. იშვიათად არის ხოლმე ჩემ შემთხვევაში, რომ ავტომობილი ისე მომეწონოს, რომ ერთი კვირის მერეც იმ ავტომობილზე ვიზახდე, რომ კაია დავждები და წავალ კიდე. აი მათ შორის თუნდაც იგივე ჩემი X5 ეგრე არ მიყვარს. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მიყვარს, ის ეფექტი დიდხნიანი მოხმარების მერე არ მაქვს ხოლმე, რომ აი დღესაც კიდე მაგით სადმე მინდა წასვლა. უცნაური ეფექტია ძალიან. კაი, მოდი ახლა შევიყვანოთ შიგნით და ქვევიდან ნახოთ, მაინტერესებს ქვევიდან რა მდგომარეობაშია. მოდი აქვე კიდე ერთ საკითხს უნდა შევეხო. მათ შორის ამ სერვისშიც იყიდებოდა ჩვენი პროდუქცია და ვინც არიცით ჩვენი მაღაზია ლოტკინზე დაიკეტა, ანუ ზვაკაცი მოტორში დაკეტილია და აქვე დავაყოლებ, რომ სამწუხაროდ არც არასდროს აღარ გაიხსნება. ვისაც ლუკას სოილის პროდუქციის შეძენა აგენდოება და ზოგადად ყიდულობდით ხოლმე ჩვენგან პროდუქციას, ამიერიდან RPM-ზე, ბათუმში არის ესეთი ძალიან კარგი მაღაზია RPM-ი, რომელმაც შეიძინა ჩვენი მთლიანი ბრენდი თავის პროდუქციიანად და ამიერიდან RPM-ი გააგრძელებს ოპერირებას ლუკას სოილთან დაკავშირებით და შესაბამისად, ანუ მე თვითონაც RPM-ისგან მომიწევს ხოლმე ზეთის ყიდვა, რომ მანქანაში ჩავასხა. მოკლედ, ვისაც ლუკას სოილის შეძენა გენოებათ ხოლმე RPM-ზე შეხვალთ და იქიდან შეძლებთ უკვე ამიერიდან ნებისმიერ ლუკას სოილის პროდუქციის შეძენას და ასევე დაუკავშირდებით პირდაპირ ტელეფონით არის მითითებული, თუ რაიმე კითხვა გექნებათ. აი, ერთი კვირაა დავდივარ და ისე დამევასა, რომ ანუ ავტომოყვარული რო არ ვიყო და პროსტა გადაადგილების საშუალება მინდოდეს. აი და ცენტრის ანუ ნახე, აი დასაქმებული ტიპი ხარ, შემოსავალი ნორმალური გაქვს, ყველაფერი ცხოვრებაში ნორმალურად გაქვს, მანქანებზე შემსავით და მანქანა გჭირდება რომ გადაადგილდე რა. აი როგორი იდეალური ვარიანტია, იცი მიდიხარ ცენტრში 28500 თუ რაღაც დოლარი ღირს ახალი, ყიდულობ, 4 წელი გარანტია გაქვს, ან 150000 კილომეტრი რა. პახოვდო ტიპებს, რაც კი რამე ნაწილი არსებობს სტოკში, უდევთ ყველაფერი. ფარი, სტოპი, ბამპერი, პამპერი, შმამპერი, დისკი, მისკი, ანუ რაღაცა რომ გაგიფუჭდეს, არც ელოდები რა, მიხვალ, გამოცვლი, წამოხვალ. პახოვდო სერვისის ფასები რო ვნახე, ანუ როგორი ფასები აქვს, თვიცი რომ ჩვეულებრივ სერვისში რო შებოდიალდე და ახობით იგივე ფასი ღირს ყველაფერი რა. მაინც არა, ჩვენ ამისი რო არ არის ვეჭველი ვიცი. მაგისი არ არის ვეჭველი ვიცი. სტანდარტულად რასაც ველოდი ზუსტად ის დამხვდა ქვეშაც, არაფერი განსაკუთრებული, მაგფერსონია ჩვეულებრივი, ამორთიზატორი პირდაპირ წეროზე დამაგრებული, ყუმბარა გაყრილი, წინ ხიდი უყენია, ხიდი კი არა, გამანაწილებელი უყენია, კარდანი მოდის ჩვეულებრივ უკან ხიდში, რომელზეც აქვე არის ჰალდექსი მიმაგრებული, ჰალდექსით ჩაირთვება უკანა ხიდი, პატარა საყვარელი ყუმბარები, ანუ არაფერი განსაკუთრებული არ ხდება რა. ჯაჯა, აბა შენ რას მეტყვი ერთი დაათვალიერე ქვევიდან. ძალიან პრიმიტიული და ძალიან მარტივად არის რა გაკეთებული. ხო, პრუჟინა ჩვეულებრივ გიტარაზე დევს, დამოუკიდებლად დგას, ამორთიზატორი დამოუკიდებლად უყენია, ნაგარი ჩეშკაა, ჩვეულებრივ 1 2 3 4 რიჩაგი აქვს, სუხოიც საკაიფო დგას, დაჟე სუხოი ეს რა, რეგულირებათი აქვს გას, სად არის სუხო? არა, სტეჟინების ნახე როგორი ტუპოი და მარტივი უყენია, ბიჭო. ყველანაირი აი ზედმეტი მაიმუნობის გარეშე აქვს გაკეთებული. ყველაზე ინტელექტუალური და ჭკვიანური რაც აქვს გაკეთებული ჰალდექსი აქვს და ანუ ყველაზე რთული ტექნოლოგია რაც არის ჰალდექსია, რომელსაც აუდი აყენებდა 20 წლის წინ მანქანებზე. აი ეგ არის ყველაზე რთულია მანქანაში. 220 ცხენამდე აქვს როგორც ვიცი და 300 რაღაცა ნიუტონი. ანუ კარგად მიდის რა, ის ეფექტი არ გაქვს, რომ აი აბგონზე დარჩები და ვერ გავალ, მაგას ნამდვილად არ ვიფიქრებ რა. დააჭირე მიდის სადაც დაადგა. და ყველაზე კაი რა არის, იცი? ხო ანუ გარდი მოროც რა ვიდეოს ხოლმე მანქანებს ხო ახასიათებს დადგმისას ეს ახტუნავება და ცხვირის და წინ დაბუქსავება და რაღაცა. სველზე, თოლზე ერთხელ არ დამბუქსავები, ანუ ყველა დაფარებაზე 4-ვე ეჭდება და მიდის მანქანა. ანუ ის არა აქვს, რომ აი გვიან ჩართო უკანა ხიდი და მე მოფიქრება დაჭირდა და რაღაც მებში გადაიჭრა, არა, ვაფშე რა. ჩიმოთი არ ხდება. აი, ისეთი გაოცებული, გაუგნებული ვარგია, რომ რა ვიცი, მაო, რა გითხრა რა. ეხლა ზაშნიკის მოხსნას ამბაზე არანაირი აზრი არ აქვს და არანაირი ლოგიკა არ იქნებოდა, თორემ მოხსნიდი რა. ჩვეულებრივი კარტერი აქვს, ჩვეულებრივი კარობკა აქვს მიყენებული, აგერ აქვს. რაზდატკა, ნახეთ, წინ ჩვეულებრივი გამანაწილებელი აყენია. რაზდატკა როგორც ასეთი არა აქვს რა. კარდანზე მუდმივი გადაცემა გადმოდის და იმით აკონტროლებს რა. რაზდატკა ვაფშე არა აქვს. ხო, ჩვეულებრივი გამანაწილებელი აქვს. ძალიან ტუპა, მარტივად აქვს დაწყობილი რა ყველაფერი. და 30000-იან გარბენია მანქანას. პადოსნაი. და პუჭურ პადოსნაი. პუჭურო საყვარელი თმა მეტი რა თუნდა.
და Land Rover-ისგან განსხვავებით პადოსნევის მოსასვლელი ბოლტები ქვევიდან აქვს. რულავოი ელექტრო აქვს, სტანდარტულად, ზედმეტი ჰიდროლიკა და ბები არა აქვს, თუ კიდე მოხსნა ზაშტნიკი ვაფშე. თანამედროვე ეგრეა რა. ზაშტნიკი ძნელი მოსახსნელია? ვერ ვიყენებ. არა, წინ ზოზდაჭკები აქვს. T27? ო, T27-ია სულ. პისტოლეტი გააძრე მოვაძროთ რა. მაინტერესებს ბარემ შევიხედოთ. კულერი მაინტერესებს როგორ აქვთ განლაგებული. ეხლა water cooling-ი რო გააძრონ. შეიძლება გამოვშტედენ, არ მჯერა, მაგრამ აინც. და სხვათა შორის ეს რა ქვია, დამცავის მასალებიც იმით აქვთ, რა ქვია. ხმის იზოლაციისთვის აქვთ ეს გაკეთებული. მართალია ესეთი ტალახი მოყვება იგროვებს ზედ რაღაცა ეს, ა? არა, რაც გვაინტერესებს იმას ვნახავთ რა. კაროკარის უყენია. აი ისინია Toyota-ს კაროკა. იდეაში თავიანთი კაროკაა, ოღონდ აი ისინია რა. ჩინურად აქვთ აქ, ნახე, Lincoln-კო აწერია. რა არის? ამაზე უყურე თენგო. Lincoln-კო. კარჟი Lincoln-კოზე აქვს აკიდებული უზარმაზარი წარმოება რა. უმეტესობას აკეთებინებენ Lincoln-კოს ყველაფერს ვაფშე. ხოცა ეხლა ეს არის გუჭის კაროკის გუჭი, ეს არის კი ბატონო, კი ბატონო. კი ბატონო. ჩაოლებრივი ტუპოი კულერი უყენიათ. ახე რა იზია. აქედან გამოვიდა შევშე კოლექტორში შევიდა, აქ ტურბინა წამოვიდა, კულერში შევიდა. ანუ აი როგორ აქვს ციაწყობილი მანქანა? რამის გაკეთება რომ დაგჭირდეს, საერთოდ არ მოგიწევს ეს რა ქვია, მაზოხიზმში გადასვლა რა. უდგები ნახე რა საკაიფო. ყველაფერს ვაფშე. აი ვაფშე ყველაფერს. ანუ აი ხლა აქედან რასაც ხედავ, აი რა დეტალის მოსნაც არ უნდა მითხრა, ვერ ვიტყვი რომ რთულია რა. აი მაგას რა მოხსნის ვერ გავაძრო. ერთადერთი შეიძლება კაროკის ზეთის იმის რა ქვია ფილტრის შესასრულად აქ თუ ფილტრი უდევს კორპუსის მოსასწრინად კრიშკის მოგიწიოს კულერის ერთი პაიპის მოხსნა რა რომელიც აიკედა შემშევში მოდის ერთი ბოლტი ერთი ხამუთი და მეორე ხამუთი და გამოვიდა ეგრევე ფილტრი ზეთის აქვე პროსტა ეს მაგრად ეხავს რომ ზაშტნიკი უნდა მოხსნა რომ ეს მოხსნა არა აქვს ხო იქ არაფერი პორტოჩკა არაფერი არ აქვს და აი ის მოსასწრინად მაგარი მაზოხიზმია მაგ ზაშტნიკის მოხსნა ცოტა ტვინის ბურღია მეტი დანარჩენი აი ძალიან აი ეს არის ხიდი პატარა საყვარელი ტურბინკა აყენია უცბად მეთქი ბოლტგაიკაზე აქვს შარავი და არა შეჩენა დაშტამპული თლათ ეგრეც არ არის ეხლა ნოლშესტი არ არის აჰო ოკეი თლათ ნოლშესტივით არ აქვს გაკეთებული შარავი მაგრამ ამეთ რო დაგჭირდეს საკვაზე რომ მიგდგეს ქართული მეთოდით ხო იცი აქ რასაც იზავ სერლოთ იაული და ბოლტგაიკაზე კი ბატონო იმათი M12 ხო რა დარწმუნებული ესეც ცალკე გაიჩნდება მე გასაყიდად რა როგორც ყველაფერი ლეფორდეის და ასების იდეაში ხო რა ქარხნულად რო თუ კარი ყიდება და სხვა ბრენდები რო აწარმოებენ და ყიდიან სხვა ავტომობილებზე იგივე მოხდება აქ. აი ბიჭო არაფერი არა აქ რა ორი ტურკა აქ ძალიან პრიმიტიული მტკიცა. ხადაოი რა და თან ამ პრიმიტიული ხადაოის მიუხედავად დადის როგორ საკაიფოდ. იცი ანუ თლათ ეხა ეს რა ქვია ეს კლასი ვერ არის, მაგრამ ანუ ის იმ ეფექტს არ მოგცემს რომ იმ მანქანაში ვიჯექი და შევწუხდი რა. და აი ხო გააძრეს ანამაკავართ ვიდი. კატალიზატორი მოვჭრალთ. მოკლედ რა, მოდი ესე აქვე დავასრულოთ ეს ვიდეო, დღევანდელი ვიდეო სულ ეს იყო. ჯილის შესახებ მე მგონი ყველაფერი თქვი რაც უნდა მეთქვა ამ ვიდეოში. შემდეგი საინტერესო ვიდეოები დაგიბრუნდებით. თქვენ კი არხის გამოწერა და ვიდეოს დალაიქება არ დაგავიწყდით. დროებით.